თავდაცვის მინისტრის ერთწლიანი მუშაობის ანგარიში და საჯაროდ ხელმოწერილი ბრძანება სამხედრო სავალდებულო გაწვევის გაუქმების შესახებ. რას ითვალისწინებს თინახიდაშელის ბრძანება და იყო თუ არა გადაწყვეტილება მთავრობასთან შეთანხმებული? თავდაცვის მინისტრის ერთწლიანი ანგარიშის დეტალებით და შეფასებებით ლიკა ალელიშვილი 2030-ში. გონიოში მცხოვრები მოქალაქეები ჩამორთმეულ მიწებს 6 წლის შემდეგ უკან იბრუნებენ. ვინ მიიღო გონიოს მიწების ჩამორთმევის გადაწყვეტილება 2010 წელს და როგორ შეხვდნენ მოქალაქეები საკუთრების აღიარების კომისიის დღევანდელ გადაწყვეტილებას? სოფო ჟღენტის რეპორტაჟი ბათუმიდან. ტურისტული სეზონი თუშეთში, თუშური კოშკები, ულამაზესი სოფლები, ფესტივალი ეროვნულ პარკში და ტრადიციული თუშური ლუდი. რასანახაობა ელით მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან თუშეთში ჩასულ სტუმრებს? გაიცანით საქართველო რეზი ხუციშვილის რეპორტაჟში. შიდობისა ეს 2030-ია გადაცემის ნახვა 2030-ის Facebook გვერდზე შეგიძლიათ გადაცემის მოსმენა კი FM 98-სა და ერთზე რადიო უცნობის საშუალებით 2030 ჟურნალისტებთან ერთად დღის მთავარ თემებს წარმოგიდგენთ. რას ითვალისწინებს სავალდებულო სამხედრო სამსახურის გაუქმება? ჰქონდა თუ არა თავდაცვის მინისტრს მთავრობასთან კომუნიკაცია და რატომ მოჰყვა მის გადაწყვეტილებას მთავრობის, პარლამენტისა და პრეზიდენტის კრიტიკა? 2030 შეკითხვებს თავდაცვის პოლიტიკისა და დაგეგმვის დეპარტამენტის თავმჯდომარე გიორგი შაიშმელაშვილი უპასუხებს. არის თუ არა თავდაცვის პოლიტიკის განსაზღვრა მხოლოდ მინისტრის უფლებამოსილება და რა შედეგზეა გათვლილი წევრამდელთა გაწვევის გაუქმება? ნატოსა და ევროკავშირის შესახებ საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი ელენე გოცაძე 2030-ში. მოდის თუ არა შეიარაღებულ ძალებში სავალდებულო სამხედრო სამსახურის გაუქმება კონსტიტუციასთან წინააღმდეგობაში და იგეგმება თუ არა მისი გაუქმება პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი სესიაშვილი 2030-ში. თავდაცვის მინისტრის გადაწყვეტილებით შეიარაღებულ ძალებში სავალდებულო სამხედრო სამსახური უქმდება. მე დღეს ხელი მოვაწერე ამ გადაწყვეტილებას და ჩემს შემდეგ მინისტრებს თუ ის არ მოსწონთ, მისი გაუქმება მოუწევთ. ეს არის ციტატა თინახიდაშელის განცხადებიდან, რომელიც თავდაცვის მინისტრმა მედიისთვის საგანგებოდ გამართულ შეხვედრაზე გააკეთა. თინახიდაშელმა მინისტრობის ერთი წელი შეაჯამა და ვარშავის სამიტის მოლოდინებზეც ისაუბრა. ლიკა ალელიშვილი ესწრებოდა თავდაცვის მინისტრის ჟურნალისტებთან შეხვედრას და ახლა ის პირდაპირ ეთერში ჩაგვერთვება. ლიკა, გისმენთ. დიახ, თავდაცვის მინისტრმა ბრძანებას, რომლის მიხედვითაც თავდაცვის სამინისტროს სამხედრო სამსახურის სავალდებულო აღარ იქნება, ხელი ჟურნალისტების თანდასწრებით მოაწერა და აღნიშნა, რომ ეს მისი ცალსახა გადაწყვეტილებაა. მისივე თქმით, თავდაცვის მომდევნო მინისტრებს შეუძლიათ ეს ბრძანება გააუქმონ. ხიდაშელის ამ გადაწყვეტილებას პრემიერის ადმინისტრაციის სპეციალური განცხადება მოჰყვა. გიორგი კვირიკაშვილს მიაჩნია, რომ სავალდებულო სამხედრო სამსახურის გაუქმების გადაწყვეტილებას მთავრობის სხდომის ფორმატში განხილვა სჭირდება. ამასთან საქართველოს პრემიერ-მინისტრი მიიჩნევს, რომ საკითხი უნდა განიხილოს უშიშროების საბჭომაც. უშიშროების საბჭოში აცხადებენ, რომ მათ თავდაცვის მინისტრის მიერ ხელმოწერილი ბრძანება ჯერ არ მიუღიათ. უწყებაში განმარტავენ, რომ უშიშროების საბჭოს მდივანმა შესაბამისი ბრძანება გასაცნობად თავდაცვის სამინისტროდან უკვე გამოითხოვა. არანაირი სავალდებულო სამხედრო სამსახური გაუქმებული არ არის. ამის შესახებ კი საქართველოს პრეზიდენტმა განაცხადა, როგორც გიორგი მარგველაშვილმა აღნიშნა, არის პოზიცია, რომ არ მოხდეს კვოტის ათვისება თავდაცვის სამინისტროს მხრიდან. თინახიდაშელის განცხადება უფრო ვიწრო პოლიტიკურ ინტერესებს ემსახურება და პოლიტიკური პიარის ნაწილია. ასე შეაფასა თავდაცვის მინისტრის გადაწყვეტილება პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარემ. ამასთან ირაკლი სესიაშვილი ამბობს, რომ თინახიდაშელს არ აქვს უფლება თავდაცვის პოლიტიკის სფეროში შეიჭრას. ჩვენ ბევრი ვეცადეთ საკანონმდებლო თვალსაზრისით ამ პრობლემის მოგვარება, რომ საერთოდ აგვიკრძალა გაწევა შეერაღებულ ძალებში, კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს არ გამოვიდა, თუმცა ვიპოვეთ სხვა ფორმა, რომლითაც მე როგორც თავდაცვის მინისტრი შემიძლია, რომ ეს გადაწყვეტილება ცალმხრივად და ერთპიროვნულად მივიღო და ეხა თქვენი თანდასწრებით მე ბრძანებას ვაწერ ხელს ღეიდან
თავდაცვის სამინისტრო ოფიციალურად მინისტრის ბრძანებით აღარ განახორციელებს გაწევას და აღარ განახორციელებს მოთხოვნას წვეომდელების გაწევაზე. შესაბამისად, ნებისმიერ ჩემ შემდგომ მინისტრს ამ ბრძანების გაუქმება მოუწევს იმ შემთხვევაში, თუ ის გადაწყვეტს, რომ დააბრუნოს ჯარში წვეომდელები. პრემიერ-მინისტრს მიაჩნია, რომ სავალდებულო სამხედრო სამსახურის გაუქმების გადაწყვეტილება მისი მრავალმხრივი ასპექტიდან გამომდინარე საჭიროებს მთავრობის ხდომის ფორმატში განხილვას და შესაბამის დასტურს. პრემიერი ასევე მიიჩნევს, რომ საკითხი უნდა იქნას განხილული უშიშროების საბჭოს მიერ. არ არის გაუქმებული არანაირი სამსახური. არის პოზიცია, რომ არ მოხდეს კვოტის ათვისება თავდაცვის სამინისტროს მხრიდან. ეს არის ზუსტი განსაზღვრება იმისა, რა გადაწყვეტილებაც იქნა მიღებული. მე მინდა დავეთანხმო ბატონ პრემიერ-მინისტრს, რომ ასეთი გადაწყვეტილებები, მიუხედავად იმისა, რამდენად სწორია ვეთანხმები თუ არ ვეთანხმები მე ამ გადაწყვეტილებებს, არ უნდა იქნას მიღებული ერთი თანამდებობის პირის მიერ, არამედ უნდა იქნას განხილული კოლეგიალურად, როგორც თავრობის ხდომაზე, ასევე უშიშროების საბჭოში. მე ფიქრობ, რომ მისი ეს გადაწყვეტილება ცალმხრივია და ერთგვარად არასერიოზული, მის თუმეტეს იმ ფონზე, როდესაც მინისტრი იცის, რომ შესაძლოა მან თანამდებობა სულ რაღაც ორ კვირაში დატოვოს და ამ შემთხვევაში ასეთი რთული გადაწყვეტილების მიღება იმ ფონზე, რომ შემდგომში სხვა მინისტრს მოუწევს ამაზე უფრო სიღრმისეული მუშაობა, მინიმუმ არასერიოზულად მიმაჩნია, თუ არა პოლიტიკურად უპასუხისმგებელი. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც თავდაცვის მინისტრმა ჟურნალისტებთან ისაუბრა დელტას შეეხებოდა. თინა ხიდაშელმა დღეს განაცხადა, რომ მოკვლევა დასრულებულია. მისი თქმით, უჩა ზოძუაშვილი თანამდებობაზე არ დაბრუნდება და ახლო მომავალში დელტას ხელმძღვანელის თანამდებობაზე ვაკანსია გამოცხადდება. თავდაცვის მინისტრს უპასუხა დელტას ყოფილმა უფროსმა. მისი თქმით, მოკვლევის შედეგად მისი ბრალეულობა არ უნდა გამოკვეთილიყო. პირველად ის შედეგი სახეზე არის და ჩვენ ამ კვირაში გამოვაცხადებთ კონკურსთან თანამდებობაზე, ანუ ის არ დაბრუნდება თავის თანამდებობას. 15 მაისის პროცესთან დაკავშირებით სრული დოკუმენტაცია თავის დროზევე იქნა, პირველ საბედღეებში იქნა გადაცემული გენერალური ინსპექციისთვის, მათ შეძლოთ სამართლიანი დასკვნა დაედოთ პრინციპში რამოდენიმე დღის განმავლობაში. რაც შეეხება იმ დოკუმენტაციას, რომელიც გაგვაჩნია, დიახ, ჩვენ ფლობთ სრულ დოკუმენტაციას, რომელიც ამტკიცებს იმას, რომ დელტა არის სრულად დანაშაულო ნებისმიერ იმ დარღვევაში, რომელსაც ქალბატონი თინა შეიძლება მოგვედაოს ჩვენ. დღესვე თავდაცვის მინისტრმა ჟურნალისტებს ერთწლიანი მუშაობის ანგარიში წარუდგინა. ხიდაშელმა ცენტრალური აფრიკის რესპუბლიკაში ჩადენილ შესაძლო დანაშაულზეც ისაუბრა და განაცხადა, რომ ქართველი სამხედრო მოსამსახურეების ბრალეულობა არ იკვეთება. გამოძიების სხვა დეტალებზე თავდაცვის მინისტრს არ უსაუბრია, თუმცა აღნიშნა, რომ ბოდიშის მოხდას მოითხოვს. მე უფრო ფორმალურ კატეგორიას გამოვიყენებდი და ვიტყოდი, რომ ამის მიზეზი ალბათ გახდა ის, რომ ერთ-ერთ ჩვენებაში წერია, რომ სამხედრო მოსამსახურე საუბრობდა, იყო თეთრკანიანი და საუბრობდა მათთვის გაუგება ენაზე. ფრანგული მოგეხსენებათ, მათთვის ეთივე მშობლიური ენაა, როგორც ფრანგებისთვის, ამიტომ ავტომატურად ამან გამორიცხა ფრანგი სამხედრო მოსამსახურეები და ცენტრალურ აფრიკაში მსახურობდით. ოღონდ ჩვენც და ჩვენს გარდა იქ კიდევ ძალიან ბევრი სხვა ევროკავშირის წევრი ქვეყნის კონტინგენტი იმყოფებოდა. მაგრამ რატომღაც პირველი, ვინც გაახსენდათ, იყო საქართველო. კიდევ ერთი საკითხი, რაზეც თავდაცვის მინისტრმა ისაუბრა, ნატოს ვარშავის სამიტის მოლოდინი იყო. მისი თქმით, საქართველო ელოდება, რომ მონიტორინგი, რომელიც შავ ზღვაზე ხორციელდება საქართველოსთან მიმართებაში, სრულფასოვანი უნდა იყოს და საქართველო ზუსტად ისევე უნდა ჩაერთოს პროცესებში, როგორც ნატოს წევრი სხვა ქვეყნები. ვარშავის სამიტის მოლოდინებზე განცხადება დღეს საქართველოს პრეზიდენტმაც გააკეთა. გიორგი მარგველაშვილის თქმით, შავ ზღვასთან დაკავშირებული საკითხები და ამ საკითხის ნატოს კონტექსტში განხილვა მნიშვნელოვანია და ამ მიმართულებით მუშაობა აქტიურად მიმდინარეობს. დღეს ნატოში მიმდინარეობს ძალიან აქტიური მუშაობა შავი ზღვის უსაფრთხოების კონცეფციაზე და ამ საქმიანობის სრულფასოვანი წევრი, მონაწილე არის საქართველო. აბსოლუტურად სრულფასოვანი, სრულმასშტაბიანი მონაწილე არის საქართველოც. ნებისმიერი კონცეფტი, რომელიც იქნება დამტკიცებული ვარშავაში შავ ზღვასთან დაკავშირებით, იქნება საქართველოსთან ერთად. იმის მიუხედავად, საქართველო ნატოს წევრი არის თუ არა, ეს არის ის მიმართულება და გამოწვევა, რომელზეც ჩვენ ძალიან ცალსახად ვთქვით, რომ არ არსებობს შავი ზღვის უსაფრთხოება, არ არსებობს წარმატებული პროექტი შავ ზღვაზე, თუ მისი მონაწილე არ არის საქართველო. შავი ზღვა არის პორტი 14-დან 8 განვითარებადი ქვეყნისათვის
აზიის რეგიონში, აქედან გამომდინარე დაცულობა და სტაბილურობა შავ ზღვაში უმნიშვნელოვანესია. შესაბამისად, ეს საკითხი და ამ საკითხის ნატოს კონტექსტშიც განხილვა, რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, ადეკვატურია და რა თქმა უნდა, ამ მიმართულებით მუშაობა მომდიმებად მიმდინარეობს. ერთწლიანი მუშაობის ანგარიშზე საუბრისას თინა ხიდაშელმა განაცხადა, რომ ყველა დაპირება შესრულებულია, მათ შორის ჰალტვახტების გაუქმება. ამასთან თავდაცვის მინისტრის თქმით, სხვა შეღავათებთან ერთად ქართული სამხედროებისთვის შემუშავდა არმიკარდი, რომლის საშუალებითაც ჯარისკაცებს ფასდაკლებები და ბონუსები აქვთ. ამასთან ხიდაშელის ინფორმაციით ამოქმედდა პროფესიული ზრდისა და განვითარების ახალი სისტემაც. მადლობა ლიკა, პირდაპირ ეთერში ლიკა ალელიშვილი საუბრობდა. პრეზიდენტს ახალი საპარლამენტო მდივანი ხავს თავდაცვის მინისტრის ყოფილი მოადგილე ანა დოლიძე, რომელიც თავდაპირველად გიორგი მარგველაშვილმა უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატად წარადგინა, მუშაობას უკვე გიორგი მარგველაშვილის ადმინისტრაციაში გააგრძელებს და პრეზიდენტის ინტერესებს პარლამენტში დაიცავს. გუნდის წევრი გიორგი მარგველაშვილმა საგანგებო ბრიფინგზე წარადგინა და პირველი დავალებაც მისცა. უზენაესი სასამართლოს მოსამართლეობის კანდიდატების დასამტკიცებლად დეპუტატებთან მუშაობა. პრეზიდენტს ჟურნალისტების შეკითხვაზეც მოუხდა პასუხისგაცემა. ახალი კადრების მოზიდვით ხომარ ქმნის საკუთარ გუნდს მომავალი საპრეზიდენტო არჩევნებისთვის. ეს პროცესი კავშირში არის ჩემს მიმდინარე მანდატთან. პოლიტიკოსები არ ცხოვრობენ მხოლოდ არჩევნებისთვის, პოლიტიკოსები ცხოვრობენ იმისთვის, რომ ის ვალდებულებები და ის მანდატი, რომელიც მათ გააჩნიათ, განახორციელონ მაღალი კვალიფიკაციით. ასეთები არიან ბატონ ივანოც, ასეთი არის ქალბატონი ანაც და ასეთები არიან ბევრი სხვა ადამიანი, რომელიც ჩვენთან მუშაობს. და რა თქმა უნდა, კვალიფიკაციის და პოლიტიკური გამოცდილების თვალსაზრისით ჩვენ მართლაც ძალიან შთამბეჭდავი თანამოაზრეები ყავს. საპარლამენტო მდივნის ფუნქციას დღეიდან ჩვენთან იტვირთებს ქალბატონი ანა დოლიძე. პირველივე მისი დავალება და პირველივე მისი საქმიანობა დაკავშირებული არის ისევ იმ პროცესთან, რაც შეეხება მოსამართლეების დამტკიცებას. ქალბატონი ანა ახლა უკვე შეეცდება და არწმუნოს დეპუტატები იმასთან დაკავშირებით, რომ მათ უნდა მიიღონ ეს მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება. როგორც იურისტისთვის მოგეხსენებათ, ეს არის ძალიან საპატიო მოვალეობა, დაკავშირებული კანონშემოქმედებასთან, დაკავშირებული საქართველოში კანონის უზენაესობის დამკვიდრებასთან. უზენაეს სასამართლოს აკლია მოსამართლეები და შესაბამისად იმით, რომ ეს გადაწყვეტილება ახალი მოსამართლეების დანიშვნის შესახებ გადაიდო, არ არის სახარბილო თავად სასამართლო სისტემისთვის. მე ჩემს მისიას ბევრად უფრო გრძელვადი ენათ უყურებ, როგორც მარათონელი, მარათონის მორბენალი. კონკრეტულ შემთხვევაში ჩვენ დავმარცხდებით თუ არა კონკრეტულ ფუნქციებში, ამას მნიშვნელობა არ აქვს. მთავარია, რომ საბოლოო ჯამში გავიმარჯვოთ იმ ომში, რასაც ქვია საქართველოში კანონის უზენაესობის დამკვიდრება. დასრულებულია თუ არა მართველი გუნდის საარჩევნო სიის ფორმირების პროცესი და როდის მოხდება მისი პრეზენტაცია? ვინ იქნებიან ის პოლიტიკური სახეები, ვისთან ერთადაც ქართული ოცნება არჩევნებში გამარჯვებას აპირებს? მაქსიმუმ ორ კვირაში გახდება ცნობილი. მართველ გუნდში არ საუბრობენ, ვისი ხილავს საზოგადოება პროპორციულ და მაჟორიტარულ სიაში. მიშა ფეიქრიშვილი შეეცადა გაერკვია, როგორი იქნება ოცნების სია. მიშა, გისმენთ. დიახ, ოცნების სიაში იქნებიან მოქმედი მინისტრები, მოქმედი დეპუტატები და, როგორც დღეს მართველი გუნდის წევრები ამბობდნენ, ასევე ახალი სახეები. საზოგადოება საკმაოდ დიდ სიახლეს პირდება მართველი გუნდი, თუმცა მაქსიმუმ ორი კვირის განმავლობაში, ვიდრე პრემიერ-მინისტრის სპეციალურ პრეზენტაციას გამართავს ამ საკითხთან დაკავშირებით, ყველა თავს იკავებს და ასახელოს კონკრეტული კანდიდატები. ცნობილია, რომ მოქმედი მინისტრებიდან შესაძლოა ვიხილოთ იუსტიციის, ენერგეტიკის მინისტრი, გარდა ამისა ლტოლვილთა და განსახლების მინისტრი. ასევე საუბარია იმის შესახებაც, რომ შესაძლოა ფოთში ქართულმა ოცნებამ მაჟორიტარ დეპუტატად წარადგინოს საქართველოს ყოფილი საგარეო საქმეთა მინისტრი სალომე ზურაბიშვილი. სიაში მოხვედრა და ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს კომენტარიც გააკეთა თამარ ჩუგოშვილმა, რომელმაც არ დამალა ინფორმაცია, რომ ამ თემაზე კონსულტაციები მიმდინარეობს. ყველა თანხდება ერთ საკითხზე დღეს ჟურნალისტებთან საუბარში, რომ სიის ფორმირებაზე საუბარი, მუშაობა დასრულებულია, პრეზენტაცია სავარაუდოდ მიმდინარე ან მაქსიმუმ მომავალ კვირაში გაიმართება. სიის პირველი ნომერი იქნება საქართველოს პრემიერ-მინისტრი გიორგი კვირიკაშვილი, რომელსაც უკვე მოქმედი კანონმდებლობა აღარ უზღუდავს უფლებას, რომ იყოს პრემიერ-მინისტრი და ამავდროულად იყოს საარჩევნო სიაშიც. შესაბამისად, იქნებიან თუ არა კიდევ და ვინ იქნება ახალ სიაში
ისახეები, რომლებსაც საზოგადოება ჯერჯერობით არ იცნობს, ამაზე სწორედ პრემიერ-მინისტრი საუბრებს პრეზენტაციისას, როდესაც ის გამართება ჩვენი ინფორმაციით, პირველ რიგში ქართული ოცნება მოახდენს მაჟორიტარული სიის პრეზენტაციას, გააცნობს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს საზოგადოებას და სწორედ ამის შემდეგ დაიწყებენ ისინი საზოგადოებასთან და მომრჩეველთან შეხვედრებს. დღეს მართველი გუნდის წევრები, მათ შორის პარტიის გენერალური მდივანი აღნიშნავდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ საზოგადოება საკმაოდ მაღალია საკითხთან დაკავშირებით, მოლოდინები, რომ რაც შეიძლება სწრაფად გახდეს მათთვის ცნობილი, თუ ვინ იქნება ქართული ოცნების სახე, ყველას ურჩევს, რომ კახიკალაძე ურჩევს ყველას, რომ დაელოდოს სიის პრეზენტაციას, რომელიც, როგორც აღნიშნეთ, სულ ახლო მომავალში გამართება. პარტია ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველო, მე გუშინაც გავაკეთე განცხადება, უახლოეს მომავალში ეს საარჩევნო კამპანიის ნაწილი იქნება, მოხდება წარდგენა სიის, თუ ვინ იქნებიან სიაში ცნობილი გახდება, მოხდება წარდგენა ასევე მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატების ყველა რეგიონში, ყველა რაიონში, ყველა ქალაქში და ასე შემდეგ. ყველანაირ კულუარულ ინფორმაციებს შეგეშვათ, იმიტომ რომ ინფორმაცია გამოქვეყნდება ყველასი და ყველაფერზე ერთად და ერთდროულად. არანაირი კონსულტაციები არ არის და სავარაუდოდ ვაგრძელებ მინიმუმ მარჩანელობამდე იმ ადგილზე, სადაც ვარ. მე არ მქონია არანაირი შემოთავაზება პარტიის არცერ წარმომადგენელთან არანაირ სამომავლო გეგმაზე საუბარი ჩემთან არ შემდგანა, ამიტომ რაც არ ვიცი, იმასთან დაკავშირებით ვერაფერს გეტყვით, რა იგეგმება. ვინ იქნებიან ქართული ოცნების საარჩევნო სიაში, ამ საკითხთან დაკავშირებით დღეს არ უსაუბრიათ არც საპარლამენტო უმრავლესობის წევრებს, რომლებიც აღნიშნავენ, რომ საკითხისთან დაკავშირებით კვლავ გრძელდება კონსულტაციები. დღეს გავრცელებული ინფორმაციაზე, რომ შესაძლოა მინისტრებთან ერთად ბევრი ახალი სახე ვიხილოთ ქართული ოცნების სიაში, სპეციალური განმარტება გააკეთა პარტიის აღმასრულებელმა მდივანმაც, ირაკლი კობახიძე აღნიშნავს, რომ საკითხთან დაკავშირებით ჯერ კიდევ გრძელდება კონსულტაციები და ქართულ ოცნებას არსად ეჩქარება ჯერ არჩევნებამდე საკმარისი დროა იმისთვის, რომ მოხდეს საკითხთან დაკავშირებით პარტიის შიგნით საკითხების შეჯერება. შესაბამისად, შეიძლება ითქვას, რომ ამ საკითხთან დაკავშირებით ქართულ ოცნებაში საბოლოოდ უკვე ჩამოყალიბებულები არიან, თუმცა ყველა თავს იკავებს ისაუბროს კონკრეტულ გვარებსა და სახელებზე. თითქმის ასრულებულია სამუშაო პროცესი სიასთან დაკავშირებით, მაჟორიტარების სიასთან დაკავშირებით. რაც შეეხება იმ გვარებს, რომლებიც გავრცელდა, სია ნამდვილად არ შემიძლია დაგიდასტუროთ, არის გარკვეული დამთხოვები, თუმცა მთლიანობაში სია არ შეესაბამება სინამდვილეს. სავარაუდოდ ივლისის პირველ რიცხვებში განცხადდება ჩვენი სია. დავადასტურებ იმას, რომ კონსულტაციები მიმდინარეობს, მაგრამ გადაწყვეტილებები ჯერჯერობით არ არის ამ საკითხებზე მიღებული საბოლოო და ამიტომ პრემიერი წარადგენს მოგვიანებით და მოგვიანებით გახდება ცნობილი. მიმდინარეობს ჯელობა, ეს გუნდის შიგნით, ეს არ არის არავითარი დაპირისპირება, არის სერიოზული ჯელობა, ვინ უფრო მომავალში როგორ გამოადგება ქვეყანას, ამაზეა ლაპარაკი. და არა იმაზე, რომ აი ვიღაცამ რაღაცა ადგილი დაიკავოს. მაჟორიტარებად ჩვენ შეიძლება ვიხილოთ მინისტრებიც, ყოფილი დეპუტატებიც, ახალი სახეებიც, ისე რომ პოლიტიკური ცხოვრება გაგრძელდება, ძალიან ბევრი საინტერესო ველოდება საზოგადოებას და ეს რამოდენიმე დღეში იქნება ცნობილი. მინისტრები შესაძლებელია იყვნენ მაჟორიტარულ ნაწილშიც და რა თქმა უნდა სიაშიც, ეს არის ჩვეულებრივი ბუნებრივი პოლიტიკური პროცესი. მესმის, რომ ძალიან მაღალია ინტერესი, დაველოდოთ და პარტია ყველაფერს გააცნობს საზოგადოებას ივლისის დასაწყისში. საარჩევნო სიაში ყოფნა გარანტირებული აქვთ იმ მოქმედ დეპუტატებს, რომლებიც პარტიის ყრილობაზე პოლიცსაბჭოს შემადგენლობაში შეიყვანეს, ასევე პარტიის სიაში იქნებიან პოლიცსაბჭოს წევრები, რომლებიც წარუდგინა საზოგადოებას დაახლოებით ერთი თვის წინ ქართულმა ოცნებამ. ყოველ შემთხვევაში ახლა მთავარი მოლოდინი და მთავარი პოლიტიკური ინტრიგა მიმდინარე საარჩევნო პროცესში უკავშირდება სწორედ სიებს, პოლიტიკური პარტიების. როგორც აღნიშნეთ, პირველ რიგში მოლოდინი არის, რომ ქართული ოცნება წარადგენს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატებს, რის შემდეგაც უკვე ოფიციალურად დაიწყებს წინა საარჩევნო კამპანიას, რეგიონებში გასვლას და ამომრჩევლებთან შეხვედრას. მადლობთ, ეს მიშა ფეიქრიშვილი იყო. მსოფლიო მედიის ყურადღება კვლავ ბრიტანეთის რეფერენდუმის შედეგებისკენ არის მიმართული. დიდი ბრიტანეთის პრემიერმა განაცხადა, რომ ევროკავშირიდან გასვლის თაობაზე ლისაბონის ხელშეკრულების 50-ე მუხლს ჯერ არ ამოქმედებენ. თუმცა დევიდ კემერონის თქმით, ევროკავშირის წევრობის შესახებ დიდ ბრიტანეთში განმეორებითი რეფერენდუმის ჩატარების შესაძლებლობა ნაკლებ სავარაუდოა. შექმნილი ვითარების ფონზე ბრიტანეთის ფინანსთა მინისტრი ფინანსური ბაზრების დამშვიდებას ცდილობს. ევროკავშირის ლიდერები კი დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრთან შეხვედრამდე ბრექსიტის
მისის შესაძლო შედეგებთან დაკავშირებით მოლაპარაკებებს მართავენ. თემის დეტალები კეთი ჩოხელის რეპორტაჟში. Brüsseli, Londonisgan Eurokavshiridan gasulis shesakheb ofitsialur ganatskhatselis. Germaniis kansleri Did Britanetan blokis datovebis shesakheb araformaluri molaparakebebis datsqebis shesadzleblobas gamoritskhavs. Kansleri ganmartavs rom is Brexitis protses aracherebs da artsaperkhebs. Მე რეალობის შესაბამისად მოქმედებ, რაც ნიშნავს, რომ ბრიტანელების უმეტესობამ გადაწყვიტა ევროკავშირის დატოვება. ველი რომ გარკვეულ დროს დიდი ბრიტანეთი ევროკავშირს 50-ე მუხლის შესახებ შეატყობინებს. მე არც ვაფერხებ და არც ვაჩქარებ პროცესს. 50-ე მუხლი კონკრეტულად განსაზღვრავს პროცესს. თავად დევიდ კემერონი დიდი ბრიტანეთის მთავრობის წევრებს ბრექსიტისთვის მზადებისკენ მოუწოდებს. პრემიერი მიიჩნევს, რომ ევროკავშირის წევრობის შესახებ მეორე რეფერენდუმის ჩატარება ნაკლებად სავარაუდოა. British people have voted to leave the რეფერენდუმის შედეგებთან დაკავშირებით ეჭვი არ არსებობს. მე მკაფიოდ ვაცხადებ და ამას დღეს დილით მინისტრთა კაბინეტის დაეთანხმა, რომ ხალხის გადაწყვეტილება უნდა იყოს მიღებული. მთავრობა ამ ეტაპზე 50-ე მუხლს არ ამოქმედებს. ეს ჩვენი სუვერენული გადაწყვეტილებაა, რომელიც მხოლოდ ბრიტანეთის მისაღებია. დევიდ კემერონი ვერც შოტლანდიის დამოუკიდებლობის შესახებ რეფერენდუმის განმეორების საჭიროებას ხედავს, თუმცა შოტლანდიის მთავრობა ბრექსიტის პროცედურის დაბლოკვით იმუქრება. შოტლანდიელი ამ მრჩევლების უმრავლესობამ 23 ივნისის რეფერენდუმზე ევროკავშირში დარჩენა აირჩია. ჩემი მთავარი პრინციპი შოტლანდიის ინტერესების დაცვაა. მე არ ვიცხებ დამოუკიდებლობის თვალსაზრისით, თუმცა თუკი დამოუკიდებლობის გამოცხადება იქნება ერთადერთი გზა შოტლანდიის ინტერესების დასაცავად, ჩვენ ამ საკითხსაც განვიხილავთ. რეფერენდუმის შემდეგ ფინანსური ბაზრების დამშვიდებასა და დიდი ბრიტანეთის ფინანსთა მინისტრმა ჯორჯ ოსბორნმა სპეციალურ ტელემიმართვაში ოსბორნი შეეცადა და დაერწმუნებინა ინვესტორები, რომ ბრიტანეთის ეკონომიკა გამოწვევებისთვის მზად არის. ბრიტანეთი მზად არის წინაღუდგეს იმას, რასაც მომავალი გვიმზადებს. ჩვენი ეკონომიკა საკმარისად ძლიერია, იმისთვის რომ ქვეყნის წინაშე არსებულ გამოწვევებს გამომკლავდეს. ხვალ ევროკავშირის ლიდერები დიდი ბრიტანეთის პრემიერ-მინისტრს დევიდ კემერონს შეხვდებიან. მანამდე კი ბერლინში გერმანიის კანცლერი, საფრანგეთის პრეზიდენტი, იტალიის პრემიერი და ევროკავშირის საბჭოს თავმჯდომარე მოლაპარაკებებს მართავენ. ევროპელი ლიდერები დარწმუნებულები არიან, რომ ევროკავშირის 27 წევრის ერთიანობას განამტკიცებენ. დღეს ახალი ამბები ყოფილი ხელისუფლების დროს ჩამორთმეული მიწების დაბრუნება გონიოში მცხოვრები 270-ზე მეტი ოჯახი მიწის საკუთრებაში დარეგისტრირებას შეძლებს. გადაწყვეტილება ბათუმის საკრებულოს საკუთრების აღიარების კომისიამ მიიღო. გონიელები, რომლებიც ამ გადაწყვეტილებას 15 დღის განმავლობაში საკრებულოსთან გამართულ საპროტესტო აქციაზე ითხოვდნენ, სიახლეს ოვაციებით შეხვდნენ. 6-წლიანი ლოდინი და მიღწეული შეთანხმება. რეპორტაჟი ბათუმიდან. მედრიანი მჯდომარე აქციის შემდეგ მოთხოვნით ბათუმის საკრებულოს ბათილად ეცნო 2010 წლის ოქმი, რომლითაც 271 გონიოელ საკუთრებაში რეგისტრირებული მიწა ჩამოართვეს დაკმაყოფილებულია. გონიოელები გადაწყვეტილებას ემოციურად შეხვდნენ. ისტორიული გადაწყვეტილება მიიღო საკრებულოს კომისიამ. არ დაგავიწყდეთ ამაში ყველაზე დიდი როლი შეასრულა ყველა კომისიის წევრმა. შეასრულა საკრებულოს თავმჯდომარე. რაც გვინდოდა ჩვენ, რასაც ვთხოვდით, ყველა მოთხოვნა დაკმაყოფილებაზე მიიღეთ საკრებულოს. დოკუმენტის ბათილად ცნობის შესახებ გადაწყვეტილება ბათუმის საკრებულოს თავმჯდომარე ირაკლი ჭეიშვილმა გაახმოვანა. ირეული ანალიზა და საკანონმდებლო დაზუსტების საფუძველზე ნათლად გამოჩნდა, რომ გაუქმების კრიტერიუმები არ იყო კანონმდებლობით გამყარებული და წარმოადგენდა ხელოვნურად გამოგონილ მიზეზებს. საიდანაც ცალსახად ჩანს, თუ რამდენად ითვალისწინებდა წინა ხელისუფლება ჩვენი თანამოქალაქეების საკუთრების უფლებას და თუ რამდენად манипуლირებდა კერძო საკუთრებით წინა საარჩევნოდ. გონიოელების კუთვნილი მიწები 2010 წლიდან სახელმწიფო საკუთრებაა. დღეიდან კი ისინი მიწაზე საკუთრების აღსადგენად საჯარო რეესტრს მიმართავენ. შემდეგი მიწის რეგისტრაციის საკითხს ისევ ბათუმის საკრებულოს საკუთრების აღიარების კომისია ინდივიდუალურად განიხილავს. საკრებულოს წევრები ამბობენ, რომ 271 ოჯახიდან მიწის დაკანონებას ყველა ვერ შეძლებს. ეს სავარაუდოდ იმ ოჯახებს შეეხებათ, რომელზეც სასამართლო გადაწყვეტილება არსებობს და მათზე მიწის ჩამორთმევა კანონიერადაა ცნობილი. გონიოს მოსახლეობის იმ ნაწილს, რომელთა საკუთრებაზე არ ვრცელდება საკანონმდებლო ან სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებით შეზღუდვები, კანონმდებლობის სრული დაცვით განიხილება ინდივიდუალურად და მოთხოვნის დაკმაყოფილების შემთხვევაში შესაბამისად აღუდგება საკუთრება. ვისაც სამართლებრივად აღმოჩნდება, რომ
თაუნთან პრობლემა არ აქვს, ბუნებრივია მათ დაუკანონდებათ ეს მიწისნაკვეთი, თუმცა არსებობს იმის გონივრული ეჭვი, რომ არსებობს ისეთი ადამიანები, ვისაც აბსოლუტურად უკანონოდ ჰქონდათ საკუთრებაში მიღებული თავის დროზე ესა თუ ის მიწისნაკვეთი. მათ რა თქმა უნდა არ დაუბრუნდებათ საკუთრებაში. გონიოს მოსახლეობის ინტერესების დამცველი კი ამბობს, რომ ინდივიდუალურ შემთხვევებში სასამართლო გადაწყვეტილებები ვერ იქნება შემაფერხებელი გარემოება და კომისიას უფლება აქვს მსგავს შემთხვევაში მიწები მაინც დაარეგისტრიროს. კომისია ვერც ერთ შემთხვევაში ვერ იტყვის, ერთხელ უკვე სასამართლო მიმჯნელ და მე ვეღარ მიმჯნელო. კომისიას კანონმდებლობით დადგენილი წესით აქვს უფლება გააბათილოს თავის მიერ ერთხელ უკვე მიღებული გადაწყვეტილება. გონიოში მიწის საკუთრებაში დაბრუნებას 271 ოჯახი 6 წელი ელოდა. მიწები, რომლითაც ისინი იჯარით სარგებლობდნენ, 2007 წელს ხელისუფლებამ საპრეზიდენტო არჩევნების წინ საკუთრებაში გადასცა. 3 წლის შემდეგ კი ჩამოართვა. 6 წლის განმავლობაში გონიოელები სამართლებრივი გზითა და საპროტესტო აქციებით საკუთრების უფლების აღდგენას ცდილობდნენ. თბილისის საერთაშორისო აეროპორტში ახალი ტერმინალის მშენებლობა დაიწყო. მას საფუძველი პრემიერ-მინისტრმა ტავ ჰოლდინგის პრეზიდენტთან ერთად ჩაუყარა. ტერმინალის მშენებლობა 2017 წლის ბოლოს დასრულდება. ეკონომიკის სამინისტროს განმარტებით აეროპორტის გაფართოების საჭიროება მგზავრთა ნაკადის ზრდამ განაპირობა. დეტალებით მარიამ სეთურიძე და გიორგი კიკოძე. ტურიზმის მაჩვენებლებმა ძალიან მნიშვნელოვნად იმატა. გაზრდილი ტურისტული ნაკადისათვის სერვისის გასაუმჯობესებლად თბილისის საერთაშორისო აეროპორტი მოფრენის ახალი ტერმინალის მშენებლობას იწყებს. 3,500,000 2017 წლიდან აეროპორტი სწორედ ამ რაოდენობის მგზავრის მიღება შეძლებს. პრემიერ-მინისტრის განმარტებით ახალი ტერმინალის საჭიროება ნიშნავს იმას, რომ საქართველოში ტურისტებისა და ბიზნესისათვის მიმზიდველი გარემოა. საქართველოს მთავრობა ყოველთვის მზად არის ხელი შეუწყოს უცხოელი ინვესტორების საქმიანობას, შექმნას შესაბამისი გარემო ბიზნესის განვითარებისთვის და ამავე დროს მაქსიმალურად დაიცვას საქართველოს მოქალაქეების და ასევე საქართველოში ჩამოსვლელი ტურისტების ინტერესები. ახალი მოფრენის ტერმინალი, რომელსაც ტავ ჯორჯია აშენებს, 12000 კვადრატულ მეტრს დაიკავებს. მშენებლობაზე კი 500-მდე ადამიანი დასაქმდება. თბილისის საერთაშორისო აეროპორტის განვითარების პროექტი არსებული ასაფრენი ზოლის, სამი მოსლო ბილიკების რეაბილიტაციას, ახალი მოფრენის ტერმინალის, 5 ახალ სადგომს და მგზავრთა ხიდით უზრუნველყოფას მოიცავს. ტავ ჰოლდინგი, რომელმაც თბილისის და ბათუმის საერთაშორისო აეროპორტებში უკვე 100 მილიონ დოლარზე მეტი ინვესტიცია განახორციელა, მშენებლობას 2017 წელს დაასრულებს. On behalf of TAV. მე მჯერა რომ ამ პროექტის განხორციელება დიდ სარგებელს და წინსვლას მოუტანს ქართულ ეკონომიკას და ავიაციას. უკვე 10 წელზე მეტია ტავ ჯორჯიას დიდი წვლილი შეაქვს საქართველოს ეკონომიკის, ტურიზმისა და ავიაციის განვითარებაში. ჩვენ ავაშენეთ თბილისისა და ბათუმის სრულიად ახალი საერთაშორისო აეროპორტის ტერმინალები და კეთილმოვაწყეთ ისინი საერთაშორისო სტანდარტებით გათვალისწინებული ინფრასტრუქტურით. პროექტის ღირებულება 60 მილიონი დოლარია. ეკონომიკის მინისტრი განმარტავს, რომ ტერმინალი არამხოლოდ მგზავრთა კომფორტზეა გათვლილი, არამედ მისი ერთ-ერთი მთავარი ფუნქცია სამუშაო ადგილების შექმნა. განვითარების გეგმასთან გაცილებით ადრე დაიგეგმა უკვე ახალი ტერმინალის მშენებლობა, რომელიც იქნება 25 მილიონ დოლარზე მეტის ინვესტიციების, რაც რა თქმა უნდა გააზრდის როგორც კომფორტს იმგზავრებისა, რომლებიც ჩვენ ქვეყანაში ჩამოვლენ, ასევე მოიტანს მუდმივ დასაქმებას. ტურისტების რაოდენობა ყოველწლიურად იზრდება, ეს რა თქმა უნდა მხოლოდ მისასალმებელია. მისასალმებელია ასევე ის, რომ მშენებლობის პროცესში შეიქმნება სამუშაო ადგილები და ასევე როდესაც მშენებლობა იქნება დასრულებული და ექსპლუატაციაში მივიღებთ ახალ ტერმინალს, შეიქმნება მუდმივი სამუშაო ადგილები. საქართველოში ჩამოსულ ყველა სტუმარს ევროსტანდარტების შესაბამისი ახალი ტერმინალის სარგებლობის საშუალება 2017 წლის ბოლოს შეეძლება. მოფრენის ტერმინალის მშენებლობა აეროპორტის განვითარების გეგმის ფარგლებში მიმდინარეობს, რის მიხედვითაც დამატებითი ტერმინალი წელიწადში 1,800,000 მგზავრის შემოსვლის შემდეგ უნდა აშენებულიყო. ცვლილებები სამოქალაქო უსაფრთხოების შესახებ კანონში. ცვლილებები პარლამენტმა მესამე მოსმენით უკვე მიიღო. ინიციატივა მაშველებისთვის დამატებით გარანტიებს ითვალისწინებს, რაც მათ სოციალური და სამართლებრივი დაცვის მხრივ პოლიციელებთან გაათანაბრებს. რას გულისხმობს ეს ცვლილება და როგორ აფასებენ მას სამაშველო სამსახურის თანამშრომლები? ნახეთ მაკალაშხიას რეპორტაჟში. ადამიანს რომ ხელი გაუწოდოთ, ადამიანს დავეხმაროთ, რა მგონი გმირობეს? ყოველდღე ადამიანების სიცოცხლის გადარჩენა უწევს, ამბობს რომ ეს საქმე ყველაზე მეტად მოსწონს. საკუთარ თავს გმირს არ უწოდებს, მიაჩნია რომ ეს მისი მოვალეობაა. მურად ფახურაძე 5 წელია მაშველად მუშაობს და 25 წლის ასაკში არაერთი სიცოცხლე გადაარჩინა. მოხუცი ქალბატონი და შვილიშვილი იყო სახლში, ხან ცეცხლმოკიდებულ სახლში ჩაკეტილი.
Ну оперативно там вот сходя сама шелочь купи, помечаем это сатули. Ну вообще гарри дан час улаби наши карис карибал. Там большие скамо куана умные платрат фонда да. Себе могу сказать, потому что мне кстати, ну сидят там пробовать куамлиц када улабес. Маграм ну сайт у джамши, мы вообще нет. Оливье Марганис умные плат гамо куана цескус керика. Матвин Самса Хуребруми Малалеуби შესრულების დროს თავი გამოიჩინეს და ყველაზე მეტ ადამიანს გაუწიეს დახმარება, შინაგან საქმეთა სამინისტრო დამატებით კომპენსაციასა და შეღავათს დაუწესებს. იქნება საპატიო მექანიზმთა სია და გამორჩეული ადამიანები, რომლებიც გამოირჩევიან თავის თანამშრომლებისგან, მაგალითად ნამსახურობით, კეთილსინდისიერი ნამსახურობით, ასევე რაც გმირული საქციელით სამაგალითონი არიან, ისინი შეყვანილი იქნებიან ამ სიაში და უკვე მათ დამატებითი პრივილეგიები ექნებათ. Კიდევ ერთი ცვლილება სამსახურეობრივი უფლებამოსილების დროს გარდაცვლილი მეხანძრე მაშველების ოჯახის წევრებისთვის ყოველთვიური 1000 ლარიანი კომპენსაციის დაწესებას გულისხმობს. წოდებაზე დანამატი, წელთანამსახურობის დანამატი, 100000-იანი კომპენსაცია გმირულად დაუბის შემთხვევაში, ასევე მათ ოჯახს დაენიშნება 1000 ლარიანი კომპენსაცია, ასევე გარდაცვალების შემთხვევაში სამსახურეობრივი მოვალეობისას მეხანძრე მაშველების საპენსიო უზრუნველყოფა მოწესრიგდა და გაცილებით მაღალ კომპენსაციებს მიიღებენ ვიდრე ჩვეულებრივ მიიღებდნენ აქამდე. კანონში შეტანილ ცვლილებებს დადებითად დაფასებენ სამაშველო სამსახურის თანამშრომლები და ამბობენ, რომ დამატებითი მოტივაცია უჩნდებათ. კანონი, რომელიც შინაგან საქმეთა მინისტრის მიერ იქნა ინიცირებული, გვაძლევს იმის საშუალებას, რომ ჩვენი ფუნქციები როდგორც ვასრულებდით და უშუალოდ აქამდე, ამის შემდეგ უფრო დიდი მოტივაციით, უფრო დიდი პროფესიონალიზმით, უფრო დიდი შემართებით შევასრულოთ. სამოქალაქო უსაფრთხოების შესახებ კანონში ცვლილებებს პარლამენტმა მხარი ერთხმად 77 მომხრე არცერთი წინააღმდეგი დაუჭირა. Тушетში ტურისტული სეზონი ოფიციალურად ფესტივალმა მზე მოემგახსნა. ფესტივალი თუშეთის ეროვნულ პარკში გამართა. სეზონის გახსნას ტურიზმის ადმინისტრაციის მიერ წამოწყებული კამპანიის ფარგლებში გაიცანი საქართველო ჟურნალისტებიც ესწრებოდნენ. რეზი ხუციშვილისა და ზურაბ პატარიძის რეპორტაჟი ტურისტებისთვის საოცნებო თუშეთიდან. Тушети, საქართველოს ისტორიულ გეოგრაფიული მხარე, მდებარეობს კავკასიონის ქედის გადაღმა. Тушетს დასავლეთიდან ფშავი და ხევსურეთი ესაზღვრება, ჩრდილოეთიდან ჩეჩნეთი, სამხრეთიდან კი კახეთი. Тушетის ცენტრად სოფელი ომალო ითვლება. თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ ფშაველიდან ცენტრამდე 72 კილომეტრია, თუმცა მის გავლას 4-5 საათი სჭირდება. აქ გზის გავლა მარტივი არაა. Сопели омало орнацилат, ზემო და ქვემო омалოდ იყოფა. იქასულ ტურისტებს კი ულამაზესი სანახაობა ხვდებათ. ზედა омалოს მთავარი ღირსშესანიშნაობა კოშკებია. 6 კოშკი ერთობლიობაში უბანკესელოებიას ქმნის. აქ ომიანობის დროს აფარებდნენ თავს. როდესაც ეს ციხესახლები შენდებოდა, სათოფურებს ისე აკეთებდნენ, რომ ეფექტური ყოფილიყო. შენკარებს ვერ დაიცავ, მაგრამ მეზობლის კარებს დაიცავ, ჩანს. ორივე კარებს იცავს. შესასვლელი ოჯახისა და დაბლა პირველი სართულზე, სადაც საქონელი ყავს. Тушური კოშკები განსაკუთრებული ინტერესი იწვევს ტურისტებში. აქ ტურისტები უკრაინიდან, იაპონიიდან და რუსეთიდან ჭარბობენ. ამი ფუნქცია ჰქონდა კოშკს. ერთი საცხოვრებელი იყო, მეორეც სამეურნეო იყო. საძვერ მეურნეობა აქვდებოდა ხოლმე ქალთა საქმიანობა. ხოლო გარდა ამისა, ეს იყო თავდაცვითი ფუნქციის მატარებელიც. ყველა გადმოსასვლელი, საიდანაც იყო საშიშროება მტრისა, ყოველთვის ისეა განლაგებული ამ სასიგნალო ციხეებს ეძახით, ამათი განლაგება, რომ რაღაცა ერთ საათში, ნახევარ საათში, თელმა თუშეთმა იცოდა, რომ ტერი შემოვიდა და ისიც იცოდა, საიდან შემოვიდა. კამპანია გაიცანი საქართველოს ფარგლებში. ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ ჟურნალისტებს საშუალება მისცა დაეთვალიერებინათ თუშეთის სოფლები და იქაურ კულტურას გაცნობოდნენ. ერთ-ერთი სოფელია შენაქო, რომელიც ზღვის დონიდან 2080 მეტრზე მდებარეობს. ტურისტები არც ამ სოფელს აკლია, მაგრამ ადგილობრივების განმარტებით. იმ შემთხვევაში, თუ შიდა გზების პრობლემა მოგვარდება, მათი რიცხვი კიდევ უფრო გაიზრდება. შიდა გზები არ არის გაწმედილი დღემდე. მოსულები ომალომდე ომალოში ჩერდებიან, აქ ვეღარ გადმოდიან, აქ რომ მოდიან
გზარარი და აქამდე ვეღარ მოდიან მანქანებია ეხლა გახსნეს ეს გზად რომ ან თავი პრობლემა არის უგზაობა უგზაობა So we went up this road. ჩვენ ეს გზა გავიარეთ და ის საკმაოდ საშიში იყო. ორჯერ გაჩერებაც კი მოგვიწია, თუმცა მგზავრობამ შესანიშნავად ჩაიარა. მე მთიან რეგიონებში არაერთხელ ყოფილვარ, მინახავს ალპები, თუმცა როდესაც აქ ამოვედი, განსაკუთრებული სანახაობა ვიხილე. My impression from the first day. პირველად როდესაც აქ მოვხვდი, გაკვირვებული ვიყავი. მსგავსი არაფერი მინახავს ადრე. ეს უნიკალური ადგილია თავდაპირველად, თუ შეთანხმდა მისასვლელი გზა, ჩემთვის ღამის кошмарი იყო. ახლა კი მას მივეჩვი. მე შემიყვარდა ეს არაჩვეულებრივი მხარე. ეს კი უკვე სოფელი დართლოა. დართლო სოფელ ომალოდან 40 წუთის სავალზე მდებარეობს. აქ მოსახლეობა მაისში ამოდის და ოქტომბრის ბოლოს უკვე ომალოში ან სხვა სოფლებში ჩადიან. თუშეთში გადაადგილების ყველაზე კარგი საშუალება ცხენია, რომლის მეშვეობითაც თუშეთის ეროვნული პარკის დათვალიერება შეიძლება. თუშეთში ძალიან ბევრი ექტივის მეყოლებიც მოდიან, როგორც ამონდიან, როგორც მოტოციკლისტები, მოტოციკლისტები, როგორც ველოსიპედისტები, ასევე ამოდიან საქმეა საცხენოსო მარშრუტებითაც სარგებლობენ ძალიან ბევრი ვიზიტორები. თუშეთში სეზონი უკვე გახსნილია, რომელსაც სპეციალური ფესტივალი მიეძღვა და ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ გაიცანის საქართველოს პარკებში ჟურნალისტებთან ერთად იმოგზაურა. ჩვენი ქვეყნის ამ ულამაზეს რეგიონში, რომელიც საინტერესოა როგორც შიდა ტურისტებისათვის, ასევე უცხოეთიდან ჩამოსული ტურისტებისათვის. თუშეთში ტურისტული სეზონი, ეროვნულ პარკში ტურისტული ფესტივალი, ზემოე ოფიციალურად გაიხსნა. ფესტივალის ფარგლებში სტუმრებს ტრადიციული თუშური ლუდის დაგემოვნების საშუალება ჰქონდათ. გამართა დოღიც. შიდა ტურიზმის პოპულარიზაციის მიზნით ტურიზმის ეროვნულმა ადმინისტრაციამ კამპანია „გაიცანი საქართველო“ 2015 წელს დაიწყო. პროექტის მიზანია საქართველოს ტურისტული პოტენციალის წარმოჩენა და შიდა ტურიზმის პოპულარიზაცია. უნიკალური არქეოლოგიური აღმოჩენა აწყურში არქეოლოგებმა აწყურის ღმთისმშობლის მიძინების სახელობის ეზოში ახალი მცირე ზომის ტაძარს მიაკვლიეს. სპეციალისტების განცხადებით ახალ აღმოჩენილი ტაძარი შესაძლოა თავად აწყურის ისტორიულ კომპლექსზე ადრეული საუკუნეებით თარიღდებოდეს. მანუჩარ გოგოლაური და გიზო ლომიძე დეტალებით. აწყურის ღვთისმშობლის მიძინების სახელობის ტაძართან მიმდინარე არქეოლოგიური გათხრების შედეგად არქეოლოგებმა გარე პერიმეტრზე მცირე ზომის ახალი ტაძარი აღმოაჩინეს. როგორც ექსპედიციის ორგანიზატორები აცხადებენ, ის დაახლოებით მე-19 საუკუნეებით თარიღდება. გათხრების შედეგად აღმოჩენილ მრავალ სამარხთან ერთად ნაპოვნია ძველი ასომთავრული წარწერაც, რომელზეც მეცნიერების თქმით სავარაუდოდ ერთ-ერთი აწყურელი ეპისკოპოსია მოხსენებული. შეიწყალე გე დაქარაგმებულია ეპისკოპოსი მირიანის ძე. თავისთავად მნიშვნელოვანი, ამიტომ რომ რაღაც ახალი უცნობი ეპისკოპოსის, სასაკვირველია ამ აწყურის ეპისკოპოსის სახელი გამოვლინდა. მიმართულება ხედავთ, ის ეკლესია არის სულ სხვა მიმართულებით, ეს არის ცოტა სამხრეთისკენ გადმოწეული. ესე იგი, ამ ორ ნაგებობას შორის არ არის ესეთი პირდაპირი კონტაქტი. ეს არის რაღაცა სხვა ეკლესიის კედელია. ეს არის კანონით გათვალისწინებული სავალდებულო სამუშაოები. რომლის პროცესშიც კათედრალის ინტერიერში გამოვლინდა კათედრალის მშენებლობაზე ძველი რამოდენიმე ნაგებობის ნაშთი. ყველა ნაშთი გამოკვლეულია და ფიქსირებულია ისინი სათანადოდ. დღევანდელი აღმოჩენა არქეოლოგებთან ერთად საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნული სააგენტოს ხელმძღვანელმა ნიკოლოზ ანთიძემაც მოინახულა. სააგენტოს დირექტორის განცხადებით, ეს აღმოჩენა მათ სამომავლოდ იმ ეპოქის ზუსტად გარკვევაში დაეხმარება, რომელსაც აწყურის ტაძარი განეკუთვნება. არის უმნიშვნელოვანესი პირველ რიგში თვითონ ამ ტაძრის და ამ ტერიტორიის ასე ვთქვათ თარიღების დაზუსტების მიზნით, განაშენიანების ინტენსივობის დადგენის მიზნით, თუ როგორი განაშენიანება იყო და რაც ყველაზე მთავარია, ჩვენ ამ რეაბილიტაციის პროცესში ეს ადგილი გათვალისწინებული იქნება როგორც ტერიტორიის კეთილმოწყობის თვალსაზრისით, თუ რა სიძველეს ნახავს ადამიანი აქ რო შემოვა. აწყურის ტაძარზე უკვე რამოდენიმე კვირა არქეოლოგიური გათხრები მიმდინარეობს. სახელმწიფო კულტურის სამინისტროსთან ერთად სპეციალური პროექტი შეიმუშავა, რომელიც აწყურის ტაძრის სრულ რეაბილიტაციას ითვალისწინებს. პროექტში სახელმწიფოსთან ერთად კერძო სექტორიცაა ჩართული. სარეაბილიტაციო სამუშაოებს ქართო ჯგუფი დააფინანსებს. ეს დიდი ტაძარი საოცრად მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ამ დიდ ტაძრის კედლებში დიდი ხნის განმავლობაში იყო დაბძანებული აწყურის ღვთისმშობლის ხატი, ეს ხატი, რომელიც ანდრია პირველწოდებულმა ჩამოაბძანა და განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს მთლიანად აწყურის თემას, რადგან ეს არის მთელი საქართველოსთვის განმაპირობებელი საქართველოს დამოუკიდებლობისა, ეკლესიის დამოუკიდებლობისა. არქეოლოგიური სამუშაოები კიდევ რამდენიმე თვე გაგრძელდება. მომავალ წელს კი აღდგენითი სამუშაოები დაიწყება, რომლის დასრულების შემდეგ აწყურის ტაძარს პირვანდელი სახე დაუბრუნდება.
ახლა რეკლამის შემდეგ რატომ გაუქმდა სავალდებულო გაწევა ჯარში თავდაცვის მინისტრის გადაწყვეტილება და შეფასებები 2030-ში. ოციოცდაათი პირდაპირ ეთერში ბრუნდება, რას ითვალისწინებს სავალდებულო სამხედრო სამსახურის გაუქმება. ჰქონდა თუ არა თავდაცვის მინისტრს მთავრობასთან კომუნიკაცია და რატომ მოჰყვა მის გადაწყვეტილებას მთავრობის, პარლამენტისა და პრეზიდენტის კრიტიკა. რა ხარვეზები აქვს არსებულ სისტემას, როგორ მოდელზე გადავა ქართული ჯარი, გათვლილია თუ არა ცვლილებების რისკები და არის თუ არა ბიუჯეტში საკმარისი ფინანსები. 2030-ის შეკითხვებს თავდაცვის პოლიტიკისა და დაგეგმვის დეპარტამენტის თავმჯდომარე გიორგი შაიშმელაშვილი უპასუხებს. საღამო მშვიდობისა, ბატონ გიორგი, დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო და მოგწანდით სტუდიაში. პირველ რიგში საინტერესოა განმარტოთ ის გადაწყვეტილება, რომელიც დღეს მიიღო თავდაცვის მინისტრმა, რომ აღარ განხორციელდება სამხედრო სავალდებულო გაწევა. დიახ, დიდი მადლობა მოწვევისთვის, მოგისალმებით. გადაწყვეტილება დღეს არ იყო, მიღებული დღეს უბრალოდ ფორმალურად გაფორმდა ის. ჩვენ დღეს გავიგეთ. არა, ამაზე საუბარი დიდი ხანია მიდის. დღევანდელი გადაწყვეტილება იმის შესახებ, რომ თავდაცვის სამინისტრო არ განახორციელებს სავალდებულო სამსახურში გაწევას. ეს იყო დიდი ხნის წინ დაანონსებული, დასაბუთებული, მათ შორის ისეთ მნიშვნელოვან დოკუმენტში თავდაცვის სამინისტროსი, როგორც არის თავდაცვის სტრატეგიული მიმოხილვა. ორი ციკლი თუნებას მომცემთ ამ დოკუმენტის შესახებ, გეტყვი თავისთავად დოკუმენტის იდეაა ამ დოკუმენტის. არის ის, რომ არც ერთ მინისტრს ან კონკრეტულ ხელმძღვანელს არ ქონდეს შეიარაღებული ძალების მომავალზე მიიღოს ერთპიროვნული გადაწყვეტილებები, რაღაც ვოლონტარისტული და მომზადებელი ხედვებით და გადაწყვეტილებები. ამდენად სწორედ ეს დოკუმენტია, ესე ვთქვათ, მთავარი ინსტრუმენტი თავდაცვის სამინისტროს უახლოესი 3 წლის განხორციელების, უახლოესი 3 წლის გეგმების, ესე ვთქვათ, თავმოყრახდება იქ. მოქმედი SDR-ი თავდაცვის სტრატეგიული მიმოხილვა, რომელსაც 2016 წლის ბოლომდე აქვს და სწორედ ასეთ დოკუმენტი გახლავთ. ეს მიღებული 2003 წლის მაისში და სწორედ ამ დოკუმენტით განსაზღვრული გახდა, განსაზღვრული იყო ის, რომ ას თავდაცვის სამინისტრო 2017 წლიდან აღარ განახორციელებდა სავალდებულო სამსახურში გაწევას. რაც შეეხება არგუმენტაციას, მინდა გითხრათ, რომ ეს არის პროცესი, რომელშიც როგორც შეიარაღებული ძალების ხელმძღვანელობა, ისე სამოქალაქო ოფისი და რაც თავარია და რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით, გარდა სამინისტროს უწყებრივი, ესე ვთქვათ, კომპონენტებისა, მასში ჩართულია ეროვნული უშრობის საბჭო და საბოლოო ჯამში მას ამტკიცებს მთავრობა. ანუ ეს არის საკმაოდ ინკლუზიური დოკუმენტი, რომელშიც სხვადასხვა ხედვების და მოსაზრებების ასახვა ხდება და ამ ტიპის კონსენსუსს ეფუძნება. ამდენად კიდევ ერთხელ 2013 წელს მიღებული ეს დოკუმენტი და შესაბამისი გადაწყვეტილება სავალდებულო სამსახურის შეჩერების შესახებ ეფუძნება რამდენიმე არგუმენტს. ბუნებრივია, ეს საკითხი მოთასე ვთქვათ, ამ ტიპის გადაწყვეტილება მხოლოდ ერთ რომელიმე ცოლადზე არ ფუძნდება და ერთ რომელიმე არგუმენტზე. აქ უპირველეს ყოვლისა გათვალისწინებულია შეიარაღებული ძალების საბრძოლო მზადყოფნის თემა. და შემიძლია ცალცალკე გავყვე, რაც შეეხება საბრძოლო მზადყოფნას. მინდა გითხრათ, რომ ცხადი რო იყოს ვთქვათ ჩვენი მაყურებლისთვის, თავდაცვის სამინისტრო იწევდა ყოველწლიურად მხოლოდ 1000 კაცს. ეს 1000 კაცი მოგიხსენებათ ამ ტიპის კრიტიკა თავდაცვის სამინისტროს მიმართ იყო საკმაოდ ხშირი ბოლო პერიოდში. ეს 1000 კაცი სამწუხაროდ ვერ გადიოდა სრულყოფილ საბრძოლო მომზადებას და მისი ასე ვთქვათ ექსპლუატაცია ამ ახალგაზრდების ძირითადად ხდებოდა გარკვეული ლოგისტიკური ამოცანების გადასაწყვეტად. ამდენად, როგორც მეცი, საგაზაფხულო გაწევა არ დასრულებულა, ჯერ 3 დღე არის კიდე დარჩენილი, ხომ ასეა? დიახ, საგაზაფხულო გაწევა დაწყებულია, ბიჭები სამხედრო სავალდებულო სამსახურში არიან გაწეულები. ამ შემთხვევაში როგორ განვითარდება მაშინ? ამასთან დაკავშირებით ეს კიდე ერთი დამაზუსტებელი მაშინ წეან დადება თუ შეიძლება. თავდაცვის სამინისტრო საერთო გაწეულთა კონტინგენტიდან მხოლოდ 1000 ადამიანს იწევდა. დაახლოებით წელწადში 5-დან 6000 კაცამდე იწევდა სხვადასხვა უწყება ჩვენს გარდა და თავდაცვის სამინისტროს გარდა გაწევას ახორციელებს შინაგან საქმეთა სამინისტროს დაცვის პოლიცია, საჯარო სრულების დეპარტამენტი და სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური. აი ამ საერთო პროპორციაში თავდაცვის სამინისტროს 1000 კაცი იყო დაახლოებით 20% მხოლოდ გაწეულების. უკვე ეს 1000 კაცი შეიარაღებულ ძალებში წარმოადგენდა მის
ძალიან უმნიშვნელო კომპონენტს, რომელიც კიდევ მეორებს ძირითადად განაწესების უზრუნო, ანუ დაცვის უზრუნველყოფასა და გარკვეულ ლოგისტიკურ ამოცანების გადაწყვეტას ემსახურებოდა. ამდენად საბრძოლო მზადყოფნის თვალსაზრისით ამათასი ადამიანის გაწევა არსებითად არ ცვლის არაფერს. უფრო მეტიც, აქ საქმე ასე დგას. საქმე იმაშია, რომ პრინციპში წევანდელი, რომელსაც იწევდა შეიარაღებული ძალები, მას ერთი წელი ჰქონდა მხოლოდ შეიარაღებულ ძალებში ყოფნის ვალდებულება. ეს ნიშნავდა, რომ მთელი რესურსი, რომელიც მის მომზადებაზე უნდა დახარჯულიყო, ერთი წლის თავზე პრინციპში ბრუნდებოდა, ესე ვთქვათ, უკან, ანუ არჩებოდა შეიარაღებულ ძალებში. რაც შეეხება პროფესიულ სამხედრო სამსახურს, მოგესალმებით, პროფესიული სამსახურის კონტრაქტი და ხანგრძლივობა მისი არის დაახლოებით 4 წელი. ამ 4 წლის მანძილზე პროფესიონალი სამხედრო, რომელიც ემზადება, გარდა იმისა, პირველ ერთ წელიწადს, თქვა რა ინვესტიცია ციდება მის მომზადებაში, ხო, ამ ის ამის შემდეგ აგრძელებს სამსახურს შეიარაღებულ ძალებში და საკუთარ ცოდნას ახმარს სწორედ მას. გასაგები, მოდით ხარვეზებსა და პროფესიულ ჯარზე ცოტა მომავალ რამდენიმე წუთში ვისაუბროთ. მე მანამდე მაინტერესებს თქვენ ახლა საუბრისას ახსენეთ სიტყვები ეროვნული უშიშროების საბჭო, ახსენეთ მთავრობა და ახსენეთ კონსენსუსი. ამ სამივე მიმართულებით დღეს თავდაცვის მინისტრი გააკრიტიკეს ეროვნული უშიშროების საბჭოზე ეს საკითხი არ განხილულა, როგორც განცხადებები გაკეთდა. თავრობის მეთაურმა თქვა, რომ კონსენსუსი ამ თემაზე მიღწეული არ იყო. ეს იყო თუ არა ერთპიროვნული გადაწყვეტილება თავდაცვის მინისტრის? პოლიტიკოსების განცხადებებს დემბა მომიცით, არ გავაკეთებ კომენტარს, აჯერო მოხდა. სამართლებრივი მექანიზმები ალბათ კეთდება. სამართლებრივი მექანიზმები გადაწყვეტილებისას იყო აბსოლუტურად დაცული. შემიძლია გავიმეორო, რაც გითხარით, თავდაცვის სტრატეგიულ მიმოხილვაზე, ანუ ეგრეთ წოდებული SDR-ზე, ეს გახლავთ ეროვნული დონის კონცეპტუალური დოკუმენტი. მისი როგორც შემუშავება და რაც თავარია დამტკიცება ხდება ეროვნულ დონეზე. ცხადია, თავდაცვის სამინისტროს მსხვილი პორცია აქვს, იმიტომ რომ შეიარაღებული ძალები საზღვრის საკუთარ უახლოეს 3 წლის პრიორიტეტებს ამ დოკუმენტში, მაგრამ მასში მონაწილეობს როგორც თავრობა, ისე უშრობის საბჭო და 2013 წელს მიღებული ეს დოკუმენტი, რომელიც ამბობს სავალდებულო სამსახურის შეწყვეტის თაობაზე. სწორედ ამ ტიპის პროცესი გაიარა მან. გულწრფელად გითხრათ, არ ვიცი, ან ჩვენ უნდა ვაღიაროთ, რომ მაშინ იყო გარკვეული ხარვეზები კომუნიკაციაში დაშვებული, ან უბრალოდ როგორც ჩანს ჩვენ ბოლომდე არ გვჯეროდა, რომ SDR-ით აღებულ ამ ვალდებულებას შევასრულებდით. არ ვიცი, მე მხოლოდ კითხვებს ამ ნაწილში, იმიტომ რომ კიდევ ვიმეორებ, მეთოდოლოგიურად შეუძლებელი იყო არ მიიღო მონაწილეობა სხვა უწყებებს ამ პროცესში. უფრო მეტიც, უკანასკნელი 1 წლის მანძილზე სამხედრო სავალდებულო სამსახურის თემაზე მინისტრი და შეეს გენერალური შტაბის უფროს მოუწია რამდენიმე განცხადების გაკეთება, სადაც მათ კაფიო თქვეს, რომ არსებული მოდელი არ ვარგა მას აქვს. ძალიან ბევრი ხარვეზი, ამდენად საჭიროა გარკვეული გადაწყვეტილების მიღება. და ამ გადაწყვეტილებით პრინციპში თავდაცვის სამინისტრომ სისტემის რეფორმირებაზე იყო ხოლმე საუბარი, როგორც მახსოვს. თუმცა ესე პირდაპირ გაუქმება წლის ბოლოსთვის იყო დაგეგმილი 2016 წლის ბოლოსთვის. ასეც მოხდება. ამ წუთში ჩვენ ყავს სავალდებულოები ჯარში. ჩვენ 17-ში აღარ გავიწევთ. უბრალოდ წელს ეხა იყო პერიოდი, როდესაც უნდა გავაკეთებინა განაცხადი მომავალი წლის რეკრუტებთან დაკავშირებით. ეს იყო და ეს ამ ეხა ის წარმომადგენლები, რომლებიც ეხა საგაზაფხულო გაწევაზე მიიღებენ მონაწილეობას იმ პროცესში, რაც ხდება ქართულ ჯარში, ისინი დარჩებიან და გააგრძელებენ. იგი ბუნებრივია, საგაზაფხულო გაწევაზე მიპასუხეთ, იმიტომ რომ საზოგადოებაში გაჩნდა უკვე კითხვა, რომ რა ეშველებათ ამ ადამიანებს, ანუ მათ უკვე სახლში გაუშვებენ, დასრულდა ეს პროცესი, პასუხი გაეცით თუ შეიძლება. გაწევულები, უკვე გაწევულები, თავდაცვის სამინისტროს მიერ გაწევულები, ბუნებრივია ესე იგი გაივლიან სამხედრო სავალდებულო სამსახურს. უკვე გაწეულები, მაგრამ 17 წლიდან ჩვენ აღარ გაიწევს თავდაცვის სამინისტრო რეკრუტებს. აქ ალბათ სიცხადისთვის და ისე ვთქვათ, მაყურებლისთვის უნდა ითქვას, რომ სავალდებულო სამსახურში გაწევა როგორც ასეთი ამ გადაწყვეტილებით არ შემწყდარა. იმიტომ რომ როგორც მოგახსენოთ, თავდაცვის სამინისტროს გარდა რამდენიმე უწება იწევს სამხედრო სავალდებულო სამსახურში ადამიანს. ანუ თავის კვოტაზე თქვა უარი თავდაცვის სამინისტრომ. საკუთარ კვოტაზე უარი და ამ გადაწყვეტილების უკან დგას ძალიან კაფიო არგუმენტებზე დაფუძნებული შეხედულება, რომელიც ითვალისწინებს კიდევ მეორე, როგორც ოპერატიული, ისე სტრატეგიული, ისე ტაქტიკურ მხარეს. შეიძლება თითოეულზე ვილაპარაკო და მათ შორის ფინანსურ მხარეს.
საქმე ისა რომ აა ფაქტ შეიძლება ფინანსური მხარე არის საკმაოდ საინტერესო, როდესაც საკონტრაქტო სამსახურზე გადასვლაზე საუბრობთ, ამას ჭირდება უფრო მეტი ფინანსები დამეთანხმებით ალბათ ვიდრე ახალწეულის მომზადებას შეიარაღებული ძალებში სამსახურისთვის, ხომ ასეა? არის თუ არა გათვლილი ბიუჯეტში ეს თანხა? 2016 წლის ბიუჯეტში იყო უკვე თავიდანვე ჩადებული საკონტრაქტოსთვის. 16 წელს არ გვიწევს ჩვენ სავალდებულებზე უარის თქმა. 16 წელს ყვავს ჩვენ სავალდებულებზე. 17 წელზეა საუბარი. თავდაპირველად სამინისტროს ბიუჯეტი არ გაიზრდება ამის გამო. ჩვენ როგორც მოგახსენეთ, საუბარი 1000 ადამიანზე, 1000 ახალწეულზე, 1000 კაცი ძირითადად ასრულებდა როგორც გითხარით. ერთი მხრივ განაწესების უსაფრთხოების ამოცანას და მეორე მხრივ ლოგისტიკურ ამოცანას. როგორც ერთ ისე მეორე შემთხვევაში არსებობს გეგმა, როგორ უნდა გადავიდეთ. როგორ უნდა გადავიდეთ? მაშინ მაყურებელსაც გააცნოთ. დიახ, მოგახსენებთ. რაც შეეხება განაწესების უზრუნველყოფას, უსაფრთხოებას, აქ გეგმა ასეთია. თავისთავად მოხდება განაწესების რეორგანიზაცია, რომელიც ამ თემასთან პირდაპირ დაკავშირებული სადაც არ არის, იმიტომ რომ თავდაპირველად სამინისტროს მთელი საქართველოს ტერიტორიაზე აქვს საკმაოდ ბევრი განთავსების ადგილი სხვადასხვა ფორმის. აა აქ ლაპარაკი არ არის მხოლოდ ქვედანაყოფების სადაც არის აა სასროლეთები და ამ შემდეგ და ამ შემდეგ აა მათი დაცვის უზრუნველყოფისთვის რეორგანიზაცია ისედაც იყო დაგეგმილი, ანუ მოხდება გარკვეული ოპტიმიზაცია შიგნით აი ამ ტიპის ლოკაციების. ამასთანავე ზოგიერთ შემთხვევაში სადაც აა შეიარაღებული ადამიანის ყოფნა არ არის აუცილებელი, იქ მოხდება სამოქალაქო პირების დაქირავება და მინდა გითხრათ რომ ეს დათვლილია ნამდვილად და სამოქალაქო პირების დაქირავება, ანუ ადგილობრივების რომ დავუშვათ დედოფლის ღაროში სიტყვაზე დაახლოებით 250 სამასლა რაც შეიძლება ასეთი ადამიანის დაქირავება, რომელიც კიდევ იმეორებს საუბარია ისეთ ადგილზე სადაც შეიარაღებული ადამიანის ყოფნა არ არის საჭირო, უბრალოდ მეთვალყურე ჭირდება მას, დარაჯი ჭირდება. ასეთი დარაჯების პოვნა ადგილზე, რომელიც ისედაც იქ ცხოვრობს, შესაძლებელია ნახოთ 250 და 300 ლარის ფარგლებში იმ ფონზე, როდესაც ჩვენ თითოეული ჯარისკაცი ყოფნა გვიჯდებოდა გაცილებით ძვირი, იმიტომ რომ მისი კვებით უზრუნველყოფისთვის საჭირო იყო თბილისიდან რთული ლოგისტიკური ოპერაციის ჩატარება, საჭმლის მომზადება, წაღება, უკან დაბრუნება, მისი გადაყვანა ადგილზე და მისი უკან დაბრუნება და ასე შემდეგ. ანუ ეს ხარჯი საწვავი, საკვები და ასე შემდეგ გაცილებით მეტი გამოდიოდა ვიდრე ხელფასი. გასაგებია, მაგრამ ის ხომ არ იქნება ჯარისკაცი, ის იქნება მეთვალყური. კიდევ მეორებ, რა შეიძლება ჯარისკაცების თემას, ჯარისკაცების ან პროფესიული სამხედრო სამსახური გულისხმობს იმას, რომ პროფესიონალი სამხედრო არის გაცილებით უფრო მომზადებული, მისი ასე ვთქვათ საბძოლო მზადყოფნის ხარისხი გაცილებით მაღალი და ამ ტიპის პრობლემა დღეს თავდაცვის სამინისტროს და შეიარაღებულ ძალებს არ უდგა, რომ ვთქვათ პრობლემა კონდეს ჩვენ პროფესიონალების გაწევის და კონტრაქტის გაფორმების. უფრო მეცაც გეტყვით. ბოლო რამოდენიმე თვის მანძილზე ორჯერ გამოვაცხადეთ ჩვენ ეგრეთ წოდებული PCT, საწყის საბრძოლო მზადების კურსი, სადაც რეკრუტები მივიღეთ და დღესაც არ ვითარება, როდესაც ძალიან ბევრ ადამიანს უთხარით უარი, იმიტომ რომ გაცილებით მეტი იყო მსურველი, ვიდრე შეგვეძლო ჩვენ ამ კოტის ათვისება. ამდენად აქ არ დგას ასე საკითხი, რომ შეიარაღებულ ძალებს აკლდება ასე ვთქვათ თოფიანი ადამიანი, უფრო მეტიც ჩვენ ხო როდესაც იმ პრობლემებზე ვლაპარაკობდით და საზოგადოება ხშირად ამის გამო აკრიტიკებდა თავდაპირველ სამინისტროს, მართლა ასე იყო, სამწუხაროდ გვიწევდა ყველაზე საზოგადოების ყველაზე მოწყვლადი ფენებიდან ადამიანების მეყვანა, იმიტომ რომ მოგხსენებათ არსებული მოდელით გაწევისთვის თავი შარიდება, ანუ სავალდებულო სამსახურში არსებული თანხა ღირდა, რომელსაც იხდიდა. არა მხოლოდ, ანუ ძალიან ბევრი ესე ვთქვათ თავისუფალი სივრცე რჩეულა, რითის რისაშუალებითაც შენ შეგეძლო თავი აგერიდებინა სავალდებულო სამსახურისთვის. ჯამში ეს ნიშნავდა, რომ ყველაზე დაუცველი ფენიდან მოყავდა შეიარაღებულ ძალებში ადამიანი, რომლის მიზანი არ იყო თქვათ სამხედრო სამსახური, ის წდებოდა საკუთარ ოჯახსაც, თქვათ საკუთარ სასოფლო სამეურნეო საქმეს მაგალითად, თუ ის იმიტომ ხშირად რეგიონებიდან ხდებოდა ეს ხალხის გაწევა. და ჯამში ვიღებდით იმას, რომ დაუცველ ადამიანებს კიდე ერთ ესე ვთქვათ ვალდებულებას ვკიდებდით ერთი წლის მანძილზე.
სხვა პრობლემებიც ჰქონდა. სამალდებულო სამსახურს და აქვს ჯერ კიდევ. შეიძლება გითხარით, აი რა პრობლემები ქონდა, იმიტომ რომ სულ ხარვეზებზეა ხოლმე საუბარი, თუმცა ესე კონკრეტულ დეტალებზე არავინ არ საუბრობს, გარდა იმისა, რომ ამ ახალწეულებს ყაზარმებამდე არავინ არ უშვებს და ისინი არიან დარაჯები საბოლოო ჯამში. ეს არის ხოლმე საბოლოო შეფასება, რასაც ჩვენ ვისმენთ ჩვეულებრივი რიგითი ადამიანები. რა ხარვეზებია რეალურად ქართულ ჯარში ახალწეულებთან მიმართებაში? ქართულ ჯარში სავალდებულო სამსახურთან მიმართებაში პრობლემები, თორე ახალწეულები ჩვენ ყავს ახლა კიდევ ნაურებ. ადამიანები, რომლებიც საკონტრაქტო სამსახურისთვის ემზადებიან და სრულად განსხვავებული. დიახ. გულისხმობ სავალდებულებს. კიდევ მეორე, პირველ რიგში, თქვათ ასე, საკითხის სოციოლოგიური მხარე, ანუ რომელი სოციალური ფენიდან მოყვავდა ჩვენ ახალგაზრდები ჯარში. ეს იყო ყველაზე დაუცველი ფენა. ეს თავისთავად აჩენდა დემოტივაციის ძალიან მაღალ ხარისხს, იმიტომ რომ მოიხსენებათ ვალდებულების მოხდა იმ ფონზე, როდესაც თქვა შინაგანი წინააღმდეგობა გახ აქტიური და ძლიერი რთული ასეთი ადამიანის მოტივაციაზე ზრუნვა. ამას გარდა კონტინგენტი იყო, კონტინგენტს მოკლედ ლოგიკურად თითოეულ ხემდემას, რა ქვია, ოფიცერსა და სერჟანტს და ასე ვთქვათ ინსტრუქტორს უჩდებოდა სტუმება, რომ და ეს სრულიად გასაგები იყო ამ ადამიანებისთვის, რომლებიც რთულ საბრძოლო დავალებებს ვერ შეასრულებდნენ, ხო, მიეცათ სხვა ტიპის დავალებები, რომელიც ასევე ჯარისგან ყოფილი ნაწილია, გულისხმობ კიდევ და კიდევ განაწესების უსაფრთხოებას და ლოგისტიკურ ამოცანებს, ხო. ამ ფონზე ეს ასე ვთქვათ გამანძილება ჯარსა და მათ შორის და გარკვეული ასე ვთქვათ კავშირის დაკარგვა კიდევ უფრო ძლიერდებოდა. ჯამში ჩვენ ვიღებდით ვითარებას, როდესაც როგორც საზოგადოება, ისე ის კონკრეტული ადამიანი, რომელიც ჯარში მოდიოდა, ამ ვალდებულებს აღიქონდა ძალიან მძიმედ და შეიარაღებულ ძალებს ადგებოდა ჩრდილი. ეს რომ ყოფილიყო რაიმე მიზნით გამართლებული და თავდაც სამინისტროს ერთადერთი მიზანი აქ ეს არის თავდაცვაზე ზრუნვა და შეიარაღებულ ძალებს დაწყობნაზე ზრუნვა, ხო? ამ მიზნით რომ ყოფილიყო ეს გამართლებული, ასეთ შემთხვევაში არავინ არ მიიღებდა ამ გადაწყვეტილებას, მაგრამ როგორც უკვე მოგახსენეთ, ეს ხალხი საბრძოლო მზადყოფნის თვალსაზრისით არ წარმოადგენდნენ რაიმე ფაქტორს და არ წარმოადგენენ დღესაც, რომელიც არის. დღეს თინახიდაშელმა გააკეთა განცხადება, რომ თუ ჩემ შემდგომ მინისტრს არ მოეწონება, შეუძლია გააუქმოს ეს ბრძანება. ნახოთ, როგორ განვითარდება მოვლენები, მოეწონება თუ არა თინახიდაშელის შემდეგ მინისტრს ის ბრძანება, რომელზეც დღეს ხელი მოაწერა. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ სტუდიაში მოგზანებისთვის. 20-30 შეკითხვებს გიორგი შაიშმილოშვილი პასუხობდა. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ ვაგრძელებთ ამავე თემაზე საუბარს ნატოსა და ევროკავშირის საინფორმაციო ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელი 20-30-ში. ოციოცდათი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. არის თუ არა თავდაცვის პოლიტიკის განსაზღვრა მხოლოდ მინისტრის უფლებამოსილება და რა შედეგზეა გათვლილი წვევამდელთა გაწვევის გაუქმება? ნატოსა და ევროკავშირის საინფორმაციო ცენტრის ყოფილი ხელმძღვანელი ელენე გოცაძე უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. საღამომშვიდობისა ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვეთმეთ დრო. გაბატონო ელენე, შეიარაღებულ ძალებში წვევამდელთა გაწვევის გაუქმების შესახებ უნდა კითხოთ, რა თქმა უნდა. როგორ აფასებ თავდაცვის მინისტრის იმ გადაწყვეტილებას, რომელიც დღეს მედიისთვის დღეს გახდა ცნობილი? საღამომშვიდობისა, დიდი მადლობა მოწვევისთვის. რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის და ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანია ყველა ეს ასპექტი, რომელიც უკავშირდება ჩვენს თავდაცვის უნარიანობას და შეიარაღებულ ძალებს. ზოგადად რომ ვისაუბროთ, ის გზა, რომელიც ჩვენმა შეიარაღებულმა ძალებმა გამოიარა, არის ძალიან მნიშვნელოვანი და პროგრესი, რომ არ დავინახოთ მისი შექმნის დღიდან დღემდე, გარდა იმისა, რომ ძალიან დიდი გამოწვევები იყო, არ შეიძლება. პროფესიული არმია არის შეიარაღებული ძალების განვითარების ყველაზე მაღალი დონე და ქვეყანა ყოველთვის ამაყობს, როცა ყავს მას ძლიერი პროფესიული არმია. ჩვენ ბოლო პერიოდში მუდმივად გვესმის, რომ ჩვენი შეიარაღებული ძალების შეფასება არის ძალიან მაღალი, საერთაშორისო სამშვიდობო მიზიებში მათი მონაწილეობა იმსახურებს შექებას და ასე შემდეგ. ეს აისახება სწორედ იმაში, რომ ჩვენ მივიღეთ პროფესიული არმია და ჩვენი შეიარაღებული ძალები დაკომპლექტებული არის მაღალ პროფესიონალი სამხედრო კადრებით. ჩემთვის უფრო მოულოდნელი ის არის, რატომ გამოიწვია ეს აჟი
აჟიოტაჟი დღევანდელმა ბრძანებამ. იმიტომ რომ ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ მივედით ამ ეტაპამდე. არსებობს ესეთი დოკუმენტი და სხვადასხვა პროგრამები, რასაც ახორციელებს თავდაცვის სამინისტრო, არის მოკლევადიანი გეგმები, საშუალოვადიანი გეგმები და თითოეულ მათგანში ისახება, რომ საქართველოს შეიარაღებული ძალები მიდის და ყალიბდება როგორც პროფესიული შეიარაღებული ძალები. ეს ისახებოდა კონკრეტულ ქმედებებში წლების განმავლობაში, როგორც იყო თქვა თავის დროზე ორწლიანი სავალდებულო გაწევის შემცირება 18 თვემდე, შემდგომ 15 თვემდე და ჩვენ შემდგომ თანდათან ესე ნაბიჯ-ნაბიჯ მივდიოდით და ვიცოდით, რომ საბოლოოდ დადგებოდა ეს ეტაპი, როდესაც შეიარაღებული ძალები, მე თავდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებაში მყოფ შეიარაღებულ ძალებს გულისხმობ, მივიდოდით იქამდე, რომ დადგებოდა დღის წესრიგში მისი შეჩერების საკითხი. აქვე ჩვენ ხაზი უნდა გავუსვათ, რომ დღევანდელი ბრძანებით თავდაცვის მინისტრმა არ აგრძალა სავალდებულო გაწევა. მან შეაჩერა. თუ დადგება მომავალში ეს რეალობა, რომ აღმოჩნდება, რომ ეს არ იყოს სწორი ნაბიჯი, ან შეიძლება უფრო უკეთ იქნას გამოყენებული სხვადასხვა ინსტრუმენტი, შესაძლებელია მისი გადახვედო კლავი, იმიტომ რომ ეს არის ბრძანება და ეს არ არის კანონი. ასე რომ მაინც ფიქრობ, რომ შემდგომი აჟიოტაჟი უფრო დამაზიანებელია ამ პროცესის და ფიქრობ, რომ ჩვენს მოსახლეობას, მოქალაქებს უფრო აინტერესებს, როგორ აისახება ეს პოტენციურ წევამდელებს, რა შეიძლება მათ ცხოვრებაში კონკრეტულად რა ცვლილებები მოიტანა, ასახო, ანუ როგორ შეიძლება გაგრძელდეს ეს პროცესი, რას მიიღებს ახალგაზრდა თაობა, რომელიც მოდის ამ ბრძანების შემდეგ და ამ გაწევის გაუქმებით. ძალიან საინტერესო კითხვა არის და მას აქვს ორი ასპექტი. ერთი პრაქტიკული ასპექტი, მე ასე ვიტყოდი და პრაქტიკულ ასპექტში ვიტყოდი, რომ არ იგრძალება ზოგადად წვევამდელთა გაცავალდებულო გაწევა. აქ საუბარი არის მხოლოდ და მხოლოდ თავდაცვის სამინისტროს დაქვემდებარებულ შეიარაღებულ ძალებში გაწევის შეჩერებაზე. აქ არის კიდევ საჯელახსრულების სამინისტრო, შინაგან საქმეთა სამინისტრო, სპეციალური დაცვის სამსახური, სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახური, რომელიც წვევებს გააგრძელებენ. ყოველ შემთხვევაში ჩვენ არ გაგვიგია ჯერჯერობით მათი ხელმძღვანელების განცხადებები ან რაიმე სხვა მოსაზრებები ამასთან დაკავშირებით. ჩვენ საუბრობთ თავდაცვის სამინისტროზე. წელიწადში ორჯერ ტარდება, ცხადდება გაწევა. ეს არის საგაზაფხულო და საშემოდგომო გაწევა. თავდაცვის სამინისტროს წილი ამ გაწევაში არც თუ ისე დიდი იყო. ყოველ შემთხვევაში 2015 წლის საგაზაფხულო გაწევაზე მათ გაიწვიეს 600 წვევამდელი. ანუ ჩვენ თუ წარმოვიდგენთ, ეს არის 1200 კაცი წელიწადში, საშუალოდ მეტი ნაკლები შესაძლებელია. 80% ჩვენი შეიარაღებული ძალების წარმომადგენლების არის პროფესიული, ანუ საკონტრაქტო სამხედრო მოსამსახურეები. მხოლოდ 10%-ზე ვსაუბრობთ და თავდაცვის მინისტრმა გეგმიდან გამომდინარე ჩათვალა საჭიროთ, რომ 2017 წელს მის მიზნებს და თავდაცვის ჩვენი შეიარაღებული ძალების განვითარებას არ სჭირდება ამ ეტაპზე უბრალოდ სავალდებულო მოსამსახურეები. მხოლოდ და მხოლოდ ეს არის. მე ისევ და ისევ იმას დავაბრუნდები, რომ ეს არ არის კანონი და ამ ბრძანების შეცვლა შემდგომ ახალი რეალობებიდან გამომდინარე შესაძლებელი იქნება. გასაგებია, მაგრამ პრეზიდენტის, პრემიერ-მინისტრის, უშიშროების საბჭოს განცხადებით ყველგან თითქმის მინიშნებაა იმაზე, რომ თავდაცვის მინისტრმა არაკოორდინირებულად იმოქმედა. აი ეს როგორ აღისახება ქვეყნის შიგნით, ქვეყნის გარეთ, როდესაც ქვეყნის თავდაცვის მინისტრი ერთპიროვნულად იღებს ასეთ მნიშვნელოვან გადაწყვეტილებას? ამ ნაწილთან დაკავშირებით მეც მაქვს რასაკვირველია კითხვები და უფრო მეტი კითხვები ამან გააჩინა, იმიტომ რომ მე როგორც საქართველოს რიგით მოქალაქეს მინდა თავდაცვის მინისტრის ბრძანება, მისი გადაწყვეტილებები, ისევე როგორც სხვა თანამდებობის პირების გადაწყვეტილებები იყოს კოორდინირებული და მოქალაქემდე მივიდეს მესიჯი, რომ თავრობა არის ერთი გუნდი და ეს გადაწყვეტილება არის შეთანხმებული. მე უბრალოდ კითხვის ნიშნები მაქვს, თუმცა მაკურებს, იმიტომ რომ ეს განცხადებები დიდი ხანია ჩვენ გვესმის. ეს არ არის დღევანდელი განცხადება. შეგვიძლია გავიხსენოთ 2013 წელი, როდესაც თავდაცვის მინისტრმა თქვა, რომ 2017 წლისთვის ჩვენ გვეყოლება სრულად პროფესიული არმია. შემდგომ, როდესაც ქალბატონი თინა დაინიშნა თავდაცვის მინისტრად, მან განცხადება გააკეთა, რომ ის ყველაფერს გააკეთებს იმისათვის, რომ 2017 წელს ყავდეს ასევე სრულიად პროფესიული არმია. გარდა ამისა, ეს რომ იყოს ცალკე აღებული საკითხი, შეიძლება უფრო მეტ კითხვებს აჩენდეს ჩემთვის, მაგრამ ვინაიდან ეს არის კომპლექსური საკითხი და ეს განიხილება საყოველთაო მობილიზაციასა და რეზერვის კონცეფციასთან ერთად, ჩემთვის ეს უფრო ფართო ცნება არის. ანუ თან ხდება საყოველთაო მობილიზაციასა და რეზერვზე მუშაობა და პარალელურად ხდება პროფესიულ
ჯარზე გადასვლა. აქედან გამომდინარე, ჩემთვის ეს ნაკლებ კითხვის ნიშნებს აჩენს, იმიტომ რომ ფაქტია, რომ ბოლო პერიოდში იყო რამდენიმე შეხვედრა, რომელსაც ჩვენ ვადევნებთ თვალყურს სტუდენტებთან, ახალგაზრდებთან, აკადემიური წრეების წარმომადგენლებთან ამ საკითხებზე და თუ რაიმე კითხვები იყო იმასთან დაკავშირებით, რომ სწორი იყო ეს გადაწყვეტილება თუ არასწორი, მე ვფიქრობ, რომ ვინაიდან მთავრობა არის ერთი გუნდი, მაინც გუნდური პრინციპით უნდა მომხდარიყო ამის გადაწყვეტა და არ უნდა ყოფილიყო დღეს ეს განხილვის საგანი. ჩემი აზრით, ეს განხილვა უფრო დამაზიანებელია პროცესისთვის, ვინაიდან თავდაცვა ეს საკითხია, რომელიც თითოეულ მოქალაქის პასუხისმგებლობა და ვალდებულებაა, რომას გაუფრთხილდეს. ესე იგი, 2015 წლის გაზაფხულზე ლიტვის პრეზიდენტმა ლიტვაში სავალდებულო სამსახურის განახლების აუცილებლობაზე ისაუბრა და შეჩერებული ბრძანებულება ისევ ამოქმედა, რადგან ისღელავდა უკრაინაში არსებული მზარდი რუსული აგრესიის გამო. ეს განცხადება ლიტვის პრეზიდენტის შემთხვევით არ მომიყვანია. მე მინდა კითხოთ, თქვენ როგორ ფიქრობთ დღეს საქართველოს დგას თუ არა სერიოზული გამოწვევის წინაშე, როდესაც ასეთ გადაწყვეტილებებს ვიღებთ? თქვენ ძალიან კარგად გამოიყენეთ ტერმინი განაახლა, იმიტომ რომ ეს იყო შეჩერებული და არ იყო აგრძალული. ანუ ჩვენც იგივე პროცესში ვართ. შეჩერდა და მისი განახლება შესაძლებელი იქნება, რა თქმა უნდა, რაციონალური გამოცდილების საფუძველზე. ნატოს ბევრ ქვეყანაში არის, ანუ ზოგ ქვეყანაში არის სრულიად პროფესიული არმია, ზოგ ქვეყანაში არის შერეული ტიპის არმია. ანუ ამას წვეთს თვითონ ეროვნული ხელისუფლება იმ საფრთხეებისგან გამომდინარე, რა საფრთხეების მას წინ უდგას. ეხლა ჩვენ უნდა ვიცოდეთ კარგად და ალბათ ეს არის საუბრის და განხილვის საკითხი, როგორი ტიპის არმია გვინდა ჩვენ. იყოს რაოდენობრივად დიდი, იყოს ხარისხობრივად მაღალი, უფრო მაღალ ტექნოლოგიებზე დაფუძნებული, ჰიბრიდულ შეტევებზე ვაკეთებ ჩვენ აქცენტს თუ რაზე ვსაუბრობთ? იმიტომ რომ ჩვენი საფრთხეებიდან გამომდინარე და ეს საფრთხეები არის ძალიან რეალისტური, ეს საფრთხეები არის დღევანდელი, ჩვენ ვეხებით ამ საფრთხეებს ყოველდღიურად. მე ვფიქრობ, რაოდენობრივად დიდ შეერაღებულ ძალებზე მეტად ჩემთვის უფრო მაღალტექნოლოგიური, განათლებული და მოაზროვნე არმია უფრო მისაღებია და აქედან გამომდინარე ვამართლებ მე თავდაცვის მინისტრის გადაწყვეტილებას და მივესალმები. თუმცა თუ რეალობა გვანახებს, რომ ეს არ იყოს სწორი ნაბიჯი, მისი გადახედვა რასაკვირველია, მომავალში გამორიცხული არ არის და პირიქით შესაძლებელიც არის, ეს არის ცოცხალი პროცესი და მუდმივად იხვეწება. მაგრამ კიდევ ერთ საკითხზე მინდა ყურადღება გავამახვილო. ჩვენ აღებული გვაქვს ვალდებულებები, ვინაიდან ჩვენი ქვეყნის პრიორიტეტი არის ნატოში გაწევრიანება, თავდაცვის სამინისტრო და შეერაღებული ძალები არის ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი კომპონენტი ამ გზაზე, გვაქვს კონკრეტული ვალდებულებები აღებული და ნაბიჯ-ნაბიჯ მივდივარ და ვახორციელებ ძალიან წარმატებით და ყველა შეფასება წარმატებულია ნატოს მხრიდან ამ ვალდებულებებს. რა თქმა უნდა, იქ არის საკითხები, რომელიც დახვეწა საჭიროებს, ეს ცოცხალი პროცესია ასევე და აი ამ ვალდებულებებში ეს არის სტრატეგიული თავდაცვის მიმოხილვა, ესეთი დოკუმენტი, საშუალოვადიანი დოკუმენტი და თავდაცვის სამინისტრო სხვა მონათესავე სტრუქტურებთან ერთად განიხილავს და აყალიბებს სტრატეგიული განვითარების თავდაცვის სტრატეგიული მიმოხილვის დოკუმენტს, სადაც აღებულია კონკრეტული ვალდებულებები. მაგალითად, რამდენიმე თვის წინ გამართა უშიშროების საბჭო, სადაც თავდაცვის მინისტრმა გენერალური შტაბის უფროსთან ერთად წარადგინა ახალი სტრუქტურა. ეს სტრუქტურაც მომდინარეობდა სტრატეგიული მიმოხილვის დოკუმენტიდან და ჩამოყალიბდა აღმოსავლეთ სარდლობა, დასავლეთ სარდლობა. ასევე გაერთიანებული შტაბი შეიცვალა გენერალურ შტაბად. აი იმავე დოკუმენტში წერია, რომ საქართველოს შეერაღებულ ძალებში შეინიშნება პროფესიული კადრების დეფიციტი და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ ჯარი იყოს პროფესიული. აი ეს გადაწყვეტილებაც ამას ეფუძნება და აქედან გამომდინარე ჩემთვის კარგად გასაგებია, რატომ დადგა დღის წესრიგში, თუმცა მეტი კონსულტაციები და ალბათ მეტი განხილვები, ვინაიდან ეს პრობლემა გამოიკვეთა, ურიგო არ იქნებოდა. გასაგებია და ბოლოს ჩვენთვის განკუთვნილი დრო იწურება. დღეს თავდაცვის მინისტრმა ისაუბრა კიდევ ერთ საკითხზე, რომელიც ასევე უკაცრავად პოლიტიკური შეფასებების მიზეზი გახდა. საუბარია ამერიკის შეერთებული შტატების ახალ სამხედრო დახმარებაზე. რა ტიპის ურთიერთობაზე გადადის ქართულ-ამერიკული პარტნიორობა? ჩემი აზრით, დღევანდელი ბრიფინგიდან ყველაზე მთავარი განცხადება იყო ეს და აი ეს საჭიროებს უფრო მეტ ყურადღებას. რას ნიშნავს მინისტრის განცხადება, რომ უახლოეს თვეებში ჩვენ გვექნება თანამშრომლობის ახალი ეტაპი, ახალ დონეზე ავდივართ და აქამდე თუ თანამშრომლობა ეყრდნობოდა სამშვიდობო მისიებისთვის ჩვენი შეერაღებული ძალების მომზადებას, ეს იქნება უკვე ტერიტორიული მთლიანობის თავდაცვის
ეკონომიკაზე ორიენტირებული დახმარება, წურთნები, მომზადება. ეს არის პირდაპირ კავშირში ჩვენ საფრთხეებთან, ეს არის სწორედ ის, რაც ჩვენ გვჭირდება და ჩვენ შეიარაღებულ ძალებს ჭირდება და ნამდვილად რომ ეს იქნება ძალიან წარმატებული ეტაპი და ჩვენი ტერიტორიული თავდაცვის უნარიანობის გაზრდას ემსახურება. აქვე წინ ვარშავის სამიტი გვაქვს და ძალიან მნიშვნელოვანია ეს სამიტი და ზოგადად ძალიან მნიშვნელოვანი პერიოდია, რადგანაც დღის წესრიგში დგება შავი ზღვის აუზის უსაფრთხოება და საქართველოს გარეშე შავი ზღვის აუზი რა თქმა უნდა სრული ვერ იქნება. ეს ტერიტორიული თავდაცვის უზრუნველყოფა ამერიკის შეერთებული შტატების ორ მხრივ მხარდაჭერის ფორმატში შემოსულა ამ ახალი მისიით ძალიან მნიშვნელოვნად აამაღლებს ჩვენი თავდაცვის უნარიანობას და ახალი ამოცანების წინ დაგვაყენებს. ასე რომ ყოველას ერთად ბრძოლა იმისათვის, რა ჩვენი საბოლოო მიზანი არის და ეს არის ჩვენი ქვეყნის ტერიტორიული მთლიანობის აღდგენა და უსაფრთხოების შენარჩუნება, გაძლიერება ჩვენს მიწაზე, ეს არის მთავარი ამოცანა და ამიტომ საჭირო არის ამ თემებზე ალბათ უფრო მნიშვნელოვანი, უფრო ესეთ პასუხისმგებლური მიდგომა ამ საკითხებისა. დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. 2030-ის შეკითხვებს ელენე გოცაძე პასუხობდა. ახლა რეკლამის შემდეგ პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე 2030-ში. ოცდაათი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. მოდის თუ არა შეიარაღებულ ძალებში სავალდებულო სამხედრო სამსახურის გაუქმება კანონთან წინააღმდეგობაში? რა პროცედურების გავლაა საჭირო მინისტრის ბრძანების ძალაში შესასვლელად და იგეგმება თუ არა მისი გაუქმება? პარლამენტის თავდაცვისა და უშიშროების კომიტეტის თავმჯდომარე ირაკლი სესიაშვილი უპასუხებს ჩვენ შეკითხვებს. აღამშვიდობისა ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა სტუდიაში მოგზანებისთვის. თქვენ პირველ კითხვას დაგისვამთ იმას, რაც თქვენამდე ყველა სტუმარს ვკითხე. როგორ აფასებთ თინახი და შელის იმ გადაწყვეტილებას, რომელიც დღეს გახდა ცნობილი? ის რა არის, ალბათ ერთი სიტყვით რა შევაფასოთ, ერთგვარად სიურპრიზი იყო ყველასთვის. ზოგადად ეს ის სფეროა, სადაც აჩქარები გადაწყვეტილებები გამართლებული არ არის. მე მაქსიმალურად მინდა გავემიჯნო გარკვეულ პარტიულ ინტერესებს და ყოველთვის ამბობ ხოლმე, რომ თავდაცვა ეს არის საერთო ეროვნული ინტერესები და აქ ვინც არ უნდა იყოს პროცესში ჩართული, ჩვენ უნდა ვეცადოთ ერთად შევჯერდეთ და ჩამოვყალიბდეთ იმ ძირითად ხერხემალზე, სისტემაზე, რომელმაც ყველაზე საუკეთესოდ უნდა მოახერხოს ჩვენი ქვეყნის თავდაცვის უზრუნველყოფა. ჩვენი ამოცანა არის არსებული რესურსის სწორად, ეფექტურად გამოყენება, მაქსიმალურად თავდაცვაზე ორიენტირებულად მორგება. ამიტომ, როდესაც საუბრობთ იმაზე, რომ ერთი უწყებას აქვს გამიზნული, რომ უარი თქვა სამხედრო სავალდებულო სამსახურზე, ეს თავიდანვე თავის არსში ჩემი აზრით შეცდომა, ამიტომ რომ ჩვენ აუცილებლად ჩვენი თავდაცვის ორგანიზება უნდა კომპლექსში გავინახოთ და დავინახოთ. იმიტომ რომ სავალდებულო სამხედრო სამსახური არის სხვა უწყებებში, სასჯელ ასრულებაში, შინაგან საქმეთა სამინისტროში, სახელმწიფო უსაფრთხოებაში, სახელმწიფო დაცვაში და ასე შემდეგ. და ყველა ეს სისტემა საერთო ჯამში ომიანობის დროს ხდება სამხედრო ძალები, ექვემდებარება ერთიან მართველობას და მიმართულია, რომ მოწინააღმდეგე შევაკავოთ. ამიტომ ერთი უწყების მიერ მიღებულმა გადაწყვეტილებმა შეიძლება აი ეს დღევანდელი არსებული სისტემა მოშალოს. არსებული სავალდებულო სამხედრო სამსახური თქმაყოფილი არ ვართ და მე პირადად ამაზე უკვე წელიწადია მუშაობ და წარმოდგენილი მაქვს კონცეფცია, თუ როგორ უნდა მოხდეს ამ სისტემის რეფორმირება, განვითარება, მაგრამ იმ ფონზე, როდესაც ასე ვთქვათ, მინისტრმა დღეს გააკეთა განცხადება, ჩემთვის ძალიან ბევრი კითხვა დარჩა პასუხი გაუცემელი. პირველი. რა კითხვები? პირველი, ეს არის რა საჭირო იყო ამ ასე თქვა ბრძანების გამოქვეყნება, რომელიც თავის ფორმით ჩემთვის სიმართლე გითხრა გაუგებარი არის და რასთან გვაქვს საქმე? უყურეთ, როდესაც უწყებები ეთხოვენ წევანდელებს თავიანთ სამსახურებში, ისინი აკეთებენ განაცხადს და გააქვთ თავრობაზე, თავრობა ამტკიცებს. თუ უწყება წევანდელს არ ეთხოვს, ის განაცხადს არ აკეთებს უბრალოდ. გაწევა საგაზაფხულო სრულდება სამ დღეში. და თავდაცვა რა განაცხადით გააკეთა, 1000 კაცზე გააკეთა განაცხადი, თავის თავად ცხადია დაკმაყოფილდებოდა. და დღეს აკეთებს მინისტრი ბრძანებას, რომ საქართველოს თავდაცვის სამინისტრო არ განახორციელებს სამხედრო სავალდებულო სამსახურში გაწვევის მოთხოვნას. ანუ მინისტრის ბრძანება არის, რომ ჩვენ არ განვახორციელებთ, განაცხადს არ გავაკეთებთო, რომ წევანდელი გჭირდებაო. მაშინ როდესაც გაწვევა იწყება შემოდგომაზე, რეალურად აგვისტოდან,
და თუ არ უნდა და თავდაც სამინისტროს განაცხადის გაკეთება, მაშინ არ გააკეთებდა განაცხადებს, განაცხადდა ბრძანება აქ, არანაირად საჭირო არის. ამიტომ თქვი რომ ეს ნაწილი არის უფრო მეტად პოლიტიკურ პიარზე ორიენტირებული, ჩემი აზრით, ვიდრე საჭიროებიდან გამომდინარე. იმიტომ რომ თუ ჩვენ საუბრობთ რომ თლიანად გავაუქმოთ სავალდებულო სამხედრო სამსახურში, სამსახური, ამას ჭირდება პარლამენტის გადაწყვეტილება, თუ საუბრობთ რომ შეიარაღებულ ძალებში უარი ვთქვათ წვევამდელებზე, ეს ჩემი აზრით ცილდება მხოლოდ მინისტრის გადაწყვეტილებას. და რატო? იმიტომ რომ მინისტრი დიახ შეუძლია არ გააკეთოს განაცხადი და არ გაიწვიოს წვევამდელი, მაგრამ თუ ის სამხედრო სამსახურის ფორმებს ცვლის, იმიტომ რომ აქამდე გვაქვს სავალდებულო, საკონტრაქტო, პროფესიული, საკადრის და სარეზერვო. თუ ის უკვე ამას ცვლის და ამბობს, რომ სავალდებულო აღარ გვექნება, ეს არის თავდაცვის პოლიტიკის ნაწილი და თავდაცვის პოლიტიკას განსაზღვრავს პარლამენტი და არა თავდაცვის მინისტრი. ამიტომ ამ ნაწილში მისციეს წინასწარი განცხადება, როცა უკვე საშემოდგომო გაწყობა იწყება აგვისტოდან, სექტემბრიდან და საგაზაფხულო დასრულებულია, უბრალოდ უადგილო იყო. რომ არ გაუსვათ იმას ხაზი, რომ მანამდე ეს საკითხი არ განხილულა არც მთავრობაზე, არც პარლამენტში. თუ შეიძლება დავასრულებ და აქვე გიპასუხებ. ქალბატონ მინისტრს არაერთხელ გამოცხადებია და დაუფიქსირებია თავისი პოზიცია, რომ მას სურვილი აქვს, რომ წვევანდელი აღარ გაიწვიოს 2017 წლიდან. და იქვე ყოველთვის ჩემი უარყოფითი პოზიცია დამიფიქსირებია და მითქვავს, რომ მიუხედავად იმისა, რომ საკონტრაქტო პროფესიულ სამსახურს მე უპირატესობას ვანიჭებ, დღევანდელი მოცემულობიდან გამომდინარე, საფრთხეების გათვალისწინებით, რესურსების გათვალისწინებით, ჩვენ არ ვართ მზად, რომ გადავიდეთ საკონტრაქტოზე, იმიტომ რომ მას სხვა ტიპის გამოწვევები და მოთხოვნები აქვს და სხვანაირად ხდება ამ პროცესის ორგანიზება და ფორმირება. ამიტომ მე მაქვს განსხვავებული პოზიცია, მე წინააღმდეგი ვარ საავადმყოფო სამხედრო სამსახურის გაუქმების, მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება გარკვეულ ახალგაზრდებში, ვინც ნიჰილისტურად არის განწყობილი საავადმყოფო სამხედრო სამსახურის მიმართ, ეს რაღაცა პოპულისტური თემა იყოს, მაგრამ პოპულიზმით ჩვენ ქვეყნის თავდაცვას ვერ უზრუნველყოფთ. თუმცა თუ ხარში არის ძალიან დაბალი. ამიტომ მე ყოველთვის დავაფიქსირე ჩემი უარყოფითი პოზიცია და აქვე ხაზი გაუსვირო, რამდენადაც თემა არის ძალიან მგრძნობიარე. რთული ის მოითხოვს ფართო მსჯელობას და განხილვას. და ყოველთვის სადაც ქალბატონი მინისტრი ბრძანდებოდა, საკომიტეტო მოსმენა იყო თუ სხვა, მე მას ყოველთვის ვეუბნებოდი, რომ დავიწყოთ ამაზე მსჯელობა, თქვენ გვითხარით, რომ რო აუქმებთ, იქ შემდგომ რა ხდება, იმიტომ რომ როდესაც თავდაცვის სამინისტრო აუქმებს და აღარ იწვევს წვევანდელს, ის საქმიანობა, ის ფუნქციები ვინ უნდა შეასრულოს? იმიტომ რომ მაგალითად ქვეყნებში სადაც არსებობს საკონტრაქტო სამსახური, იქ დაცვის პერიმეტრის უზრუნველყოფას ახდენენ სპეციალური დაქირავებული დაცვის სამსახურები, მაგალითად შეერთებულ შტატებში, მაგალითად დიდ ბრიტანეთში. ზურგის სამსახურს უზრუნველყოფენ სპეციალურად დაქირავებული ფირმები. იმიტომ რომ ამ ქვეყნებს ფული აქვთ, აქვთ მაღალი ბიუჯეტი და მაქსიმალურად სამხედრო მოსამსახურეები კონცენტრირებულია ყავთ თავიანთ საქმეზე და დაცვის სამსახურებს და სხვა ლოგისტიკურ საქმიანობას სხვა ასე ვთქვათ სტრუქტურებზე გადააქვთ. ჩვენთან და არც ერთ ქვეყანაში, სადაც საკონტრაქტო სამსახური არის, თქვათ, დაცვის უზრუნველყოფას არ ახდენენ საკონტრაქტო მოსამსახურეები, ან ლოგისტიკურ სამსახურში არ არიან უშუალოდ ჩართული საკონტრაქტო მოსამსახურეები. ჩვენ როდესაც ამას ვაუქმებთ, სადაც წვევანდელები ძირითადად მიმართულები არიან, რითი ხდება მე ამის ჩანაცვლება? ვერ მიიღეთ ამ კითხვაზე. არა, არ არსებობს ამ კითხვაზე პასუხი. არ არსებობს უბრალოდ. იმიტომ რომ თუ არსებობს, მაშინ ქალბატონ მინისტრს უნდა ეთქვა, რომ ჩვენ ვაკეთებთ რეფორმას. ამას ქვია რეფორმა. ამაზე ვამბობთ უარს, ამის ნაცვლად ვაკეთებთ ამას. ეს მეტნაკლებად გასაგები იქნებოდა, მაგრამ კიდევ ერთხელ მეორებ. ეს ხდება მინისტრის მხოლოდ ამ ტიპის გადაწყვეტილებას. ის არის პოლიტიკის ნაწილი და პოლიტიკაში უყურება პარლამენტის, მთავრობას, უშირობის საბჭოს და ასე შემდეგ. შემდგომი საკითხი, რაც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, არ შეიძლება სავალდებულო სამხედრო სამსახური ამოვარდნილად, სისტემიდან ამოვარდნილად განვიხილოთ და ვთქვათ, რომ იცი რა, აქ რაღაცები არ მოგწონს და ის გავაუქმოთ. ის არის ძალიან ჭიდრო კავშირში მათ შორის სარეზერვო სამსახურთან. იმიტომ რომ წვევანდელი, რომელიც დღეს მსახურობს 1 წლის ვადით, მაგალითად შეიარაღებულ ძალებში და ასრულებს სამხედრო სავალდებულო სამსახურს, ის ავტომატურად ირიცხება სარეზერვო სამსახურში და საჭიროების შემთხვევაში, მაგალითად ომიანობის დროს, ის გაიწვევა როგორც რეზერვისტი. ჩვენ თუ დღეს უარს ვიტყვით წვევანდელებზე, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ რეზერვისტის აღარ გვეყოლება. იმიტომ რომ წვევა ჯარისკაცები საკონტრაქტო სამსახურს, რომლებიც გადიან საკონტრაქტო სამსახურს, მათ შეიძლება იმსახურონ 20 წელი და მეტიც. და ისინი
მუდმივად იქნებიან შეიარაღო ძალებში. ანუ 20 წელი შეიძლება საერთოდ სვლა არ იყოს. შეიძლება მე თეორიულად ვჯელობ და პრაქტიკაში ცოტა სხვანაირად იყოს, მაგრამ რეალურად ასე შეიძლება. ანუ ეს ნიშნავს, რომ ჩვენ ამ წლების მანძილზე, სანამ საკონტროლო სამსახურით იქნება დაკომპლექტებული შეიარაღო ძალები, ჩვენ რეზერვის რესურსი აღარ გვექნება. იმიტომ რომ წვევანდელი რომელიც ყოველწელს მიდის ჯარში და ბრუნდება, ის რეზერვისტი ხდება და ამით ჩვენ მეტნაკლებად კარგად მომზადებული რეზერვისტი ყავს, იმიტომ რომ მას გავალდებული გავლილი აქვს ძირითადი სავალდებულო სამხედრო სამსახური. სწორედ ხარისხს ესაუბრობენ ხოლმე, რომ ძალიან დაბალია ხარისხი, დაბალი ხარისხი სამხედრო მოსამსახურებს იღებ ასეთი გაწევის შემთხვევაში და ამიტომ ჯობია რომ საკონტრაქტოზე გადავიდეს ეს სისტემა. ანუ როცა თავი ვტკივა, უნდა ვიმკურნალო და არა თავი მოვიჭრათ. არსებული შემოთავაზება, რასაც მე დღეს ვუყურებ, არის რომ იცი რა, წვევანდელების სისტემა თავის ტკივილია და თავი მოვიჭრათ და არა უნკურნალოთ. არა ერთხელ მე სამინისტროსთვის მომითხოვია, საკითხი დამისვია, რომ წვევანდელები უნდა გადიოდნენ ზუსტად იგივე მომზადებას, როგორც საკონტრაქტო მოსამსახურეები, რომ მაქსიმალურად ადაპტირებულები იყვნენ და მაქსიმალურად თავსებადი იყვნენ შეიარაღო ძალებთან და რომ შემდგომში, როცა რეზერვისტები გახდებიან, ასევე თავსებადი იყვნენ საბრძოლო მოქმედებების დროს. ჩვენ თუ ეს პრობლემა გვაქვს, სწორედ ამას უნდა ვუმკურნალოთ და მე სწორედ ამიტომ მომამზადე კონცეფცია ჩემს კოლეგებთან, იგივე კრიზისების მართვასთან ერთად და შევთავაზე, რომ ჩვენ შევეცადოთ სავალდებულო სამხედრო სამსახური მეტწილად დაუახლოვოთ სარეზერვო სამხედრო სამსახურს და ერთგვარად შერწყმა მოვახდინოთ. რას გულისხმობს ეს ყველაფერი? რომ წვევანდელი გადის 6-თვიან მომზადებას და სამსახურს სხვადასხვა უწყებებში, მათ შორის სასჯელასრულებაში, უსაფრთხოების სამსახურში, შინაგან საქმეთა სამინისტროში, თავდაცვის სამინისტროში, მაგრამ რამდენადაც მათი სამსახური თავის სპეციფიკით ხასიათდება და რიგ შემთხვევაში არ არის თავსებადი შეიარაღო ძალების სპეციფიკასთან, ამიტომ ჩვენ შემდგომ ეს ადამიანები პირდაპირ გადავიყვანოთ რეზერვში და სამთვიანი ზუსტად ის მომზადება გავატაროთ, რომელსაც გადიან საკონტრაქტო მოსამსახურეები, ეგრეთ წოდებული BCT. ამერიკული მეთოდოლოგიის სტანდარტებით, რაც ჩვენ მოგცემს იმის შედეგს, რომ ყველა წვევანდელი, სადაც არ უნდა იმსახუროს მან, თავდაცვაში, საშელახსულებაში, შინაგან საქმეთა სამინისტროში, საბოლოო ჯამში მომზადებული ქვეყოლება სამხედრო მიზნებისთვის და მათი შემდგომი გაწევა სარეზერვო სამსახურისთვის იქნება ეფექტური, სადაც ჩვენ დავზუგავთ რესურსსაც და რა თქმა უნდა მივიღებთ ეფექტს და შედეგს. აი ეს იყო ჩემი პოზიცია, მაგრამ ის მიდგომა, რომ ერთი უწყება ამბობს, რომ ცალმხრივად რომ მე უარს ვამბობ, ამოვარდნილია ჩემი აზრით საერთო ხედვიდან და ასე ვთქვათ, კომპლექსურად არ ღვევს მთლიან სისტემას. და კიდევ ერთი, ქალბატონი მინისტრი საუბრობდა, რომ ეს საკითხი გადაწყვეტილი იყო საფრთხეების შეფასების დოკუმენტის ფარგლებში, რაც აღიარებულია, ანუ ეგრეთ წოდებული SDR-ის ფარგლებში იყო დამტკიცებული. მე აქაც მინდა გითხრათ, რომ SDR-ი არის სახელმწიფოს ხედვა და არა იმპერატიული ვალდებულება ნატოს წინაშე, რითაც ქალბატონი მინისტრი აპელირებს. ნატოს წინაშე ჩვენ ვიღებთ ვალდებულებას არა დოგმის სახით, არამედ ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ასე ვხედავთ. 2013 წელს ეს დოკუმენტი იქნა დამტკიცებული, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ ამ წლების პროცესში არ შეგვიძლია ამ დოკუმენტის ან ტრანსფორმირება, ან არსებულ ვალდებულებებზე, რომელსაც პირდაპირ ვერ დავარქვით ვალდებულებას, რომელიც არანაირ კავშირში არა ვარშავის სამითთან, აქაც ხაზი მინდა გაუსვა და არავის არ გახსენებია არც SDR-ი და არც SDR-ის თითოეული პუნქტი, სადაც ბევრი საკითხი არ შეგვისრულებია და ეს ჩვეულებრივი მოვლენაა, როცა შენი უწყების გამომთარების ხედვას წარმოადგენ. იქ შეიძლება ტრანსფორმირება მოახდინო, იქ შეიძლება შეცვალო, იქ შეიძლება საფრთხეების გათვალისწინებით, უსაფრთხოების გარემოს გათვალისწინებით მიდგომები შეგეცვალოს. ეს ჩვეულებრივი ცოცხალი ორგანიზმია. SDR-ი არის ცოცხალი დოკუმენტი, რომელიც მუდმივად განიცდის ცვლილებებს. ამიტომ აქაც შესაძლებელი იყო ამ საკითხისადმი სხვა ნაირი მიდგომა. იგივე რაც მე თქვი და კონცეფცია წარმოვადგინე. რაც ჩემი მიდგომა. აქაც ფაქტობრივად ჩვენ წვევანდელთა ყოფნას ასე თქვა, წვევანდელთა გაწევას არ ვითვალისწინებ, თუმცა წვევანდელთა სისტემის ტრანსფორმირებით ჩვენ სარეზერვო სამსახურს ვაძლიერებ და ვავსებთ. ამიტომ აქაც შეიძლება და ლავირება, მაგრამ ამ შემთხვევაში გადაწყვეტილება, რომ სავალდებულო სამხედრო სამსახური გაუქმდეს, ან თავდაცვის სამინისტრომ უარი თქვას
წვეონდელებზე მე გაუმართლებელ ხდები. გასაგებია. დღეს მთელი დღის განმავლობაში კეთდებოდა განცხადებები, რომ თინა ხიდაშელმა მიიღო ერთპიროვნული გადაწყვეტილება, რომ კოორდინაციის პრობლემა იყო მთავრობას, უშიშროების საბჭოს, პრეზიდენტსა და თავდაცვის მინისტრის, თუმცა ცოტა ხნის წინ ტელეკომპანია იმედზე თინა ხიდაშელი ყავდა თუმრად, სადაც მან განაცხადა, რომ ეს არ იყო შეუთანხმებელი გადაწყვეტილება, ეს იყო მთავრობისა და პრეზიდენტის მიერ გამოცემული აქტებით განმტკიცებული გადაწყვეტილება. რა აქტებზე საუბრობთ? ამ სწორედ ამაზე ვისაუბრებ. უკვე ეს არის SDR-ზე საუბარი. SDR-ის გადაწყვეტილება არის. SDR-ის დოკუმენტი არის, რომელიც საფრთხეების შეფასების დოკუმენტი ქვია, სადაც სახელმწიფოს ხედვა თუ როგორ მოახდინოს თავდაცვის ორგანიზება საფრთხეებთან მიმართებაში. თუმცა კიდევ ერთხელ მეუბნები, ეს არ არის დოგმა, ეს ერთნიშნულოვნად მიდგომა, რომ ეს არის ვალდებულება და თუ ამას არ შეასრულებ, ნატო შეზე უარს ამბობს, ესეც რა თქმა უნდა გადაჭარბებულია და მეტიც, ეს არის ცოცხალი ორგანიზმი, რომელიც შეცვლაც, რომლის ტრანსფორმირებაც შეგიძლია იმის და მიხედვით ქვეყნის წინაშე რა საფრთხეები არსებობს და რა გამოწვევები არსებობს და რა ერთნიშნულოვნად უარი თქო ამაზე. იმიტომ რომ ყველაფრის ამის შემდგომ ჩვენ მოგვიწევს ყველაფრის გადაკეთება და გადაფასება. მათ შორის ეს უკავშირდება ფინანსებს. ის რა ძალიან მარტივია თქვა, რომ იცით რა, საკონტრაქტო პროფესიული სამსახური ჯობია სავალდებულო სამხედრო სამსახურს. რა თქმა უნდა ჯობია. მაგრამ დავსვათ კითხვა, რა ფინანსურ ხარჯს მოიტანს ეს? რამდენად ძვირი დაუჯდება ქვეყანას? მე დავსვათ კითხვა, თქვათ ჩვენ კარგი ფული გადავიხადეთ, ბიუჯეტი გავზარდეთ თავდაცვის და მთლიანად საკონტრაქტო გავხადეთ. რეზერვს როგორ ვაკომპლექტებთ? როგორ ქუჩიდან მოიყვანთ რეზერვისტებს და მათ მომზადებას დავიწყებთ? ამ ფორმით ჩვენ კიდევ უფრო ძვირი დაგვიჯდება რეზერვი. ამიტომ ეს ფორმა სავალდებულო სამხედრო სამსახური, რაც შეიძლება არ იყოს პოპულარული, რაც შეიძლება რის მიმართაც შეიძლება არსებობდეს გარკვეული წუხილები, კითხვები. ჩვენ ამის რეფორმირება და ტრანსფორმირება უნდა მოახდინონ და არა უარი ვთქვათ. უარის თქმა, ეს არის ჩემი აზრით არსებული სისტემის სისტემაზე დარტყმის მიყენება, რაც მეტნაკლებად დღეს რესურსების და შესაძლებლობების ფარგლებში გვაძლევს გარკვეულ შედეგს და ამ შედეგის ერთი ხელით გადასმას ჯობია რა თქმა უნდა მისი ტრანსფორმირება მოახდინოთ პრობლემების გათვალისწინებით. დავსვათ დიაგნოზი. დიაგნოზი არის, რომ ეს წვეულანდელები, რომლებიც გადიან სხვადასხვა უწყებებში სამსახურს და ნაკლები პრობლემები აქვს თავდაცვის სამინისტროს. თავდაცვის სამინისტროს თავისი მინუსი ის აქვს, რომ ამ წვეულანდელებს ადეკვატურ სამხედრო მომზადებას არ აძლევს. და თუ თვლის, რომ ეს არის, არ ვიცი, გაიჟღერა და უნდა გამიმეორო იაფი მუშახელი არაულები. ასეთი მიდგომა არის აბსოლუტურად გაუმართლებელი, იმიტომ რომ ეს წვეულანდელები არიან ქვეყნის დამცველები. პატრიოტები ემსახურებიან ქვეყანას, ასრულებენ კონსტიტუციით განსაზღვრულ მოვალეობას და ჩვენ მათ მიმართ უნდა კონდეს პატივი და უნდა ასე ვთქვათ დავაფასოთ მათი სამსახური. თავდაცვა არ გულისხმობს მხოლოდ ავტომატის ხელშეჭერას. თავდაცვა მათ შორის გულისხმობს სამხედრო ნაწილის დაცვას, ლოჯისტიკურ უზრუნველყოფას, სამედიცინო უზრუნველყოფას. ამიტომ ისეთი მიდგომა რაც არის, რომ აი ამით ჩვენ დროს კარგავთ, ეს ასე არ არის. ყველა თავის ფუნქციას ასრულებს და საერთო ჯამში ემსახურება თავდაცვის და უსაფრთხოების მიზნებს. თუ რამე არ მოგწონს, იქ ჩვენ უნდა დავსვათ სწორი დიაგნოზი. სწორი დიაგნოზი დასმულია და უნდა ვიფიქროთ მის გამოსწორებაზე, რეფორმირებაზე და არა გაუქმებაზე, რაც ჩემი აზრით ამ შემთხვევაში გაუმართლებელი. გასაგებია, ბატონო ირაკლი, რამდენიმე წუთი თუ გადავაცილეთ უკვე ჩვენთვის განკუთვნილ დროს, მაგრამ მაინც მინდა კითხოთ და იქნებ მოკლედ მეპასუხოთ. თქვენ ფიქრობთ, რომ თინა ხიდაშელის დღევანდელი გადაწყვეტილება იყო პოლიტიკური პარტიის ლიდერის გადაწყვეტილება და არა ქვეყნის თავდაცვის მინისტრის გადაწყვეტილება? ის რა არის, მიუხედავად ჩემი დიდი პატივისცემისა, ასეთი ბრძანების დაანონსება მაშინ, როდესაც ამის საჭიროება არ არსებობს, იმიტომ რომ საგაზაფხულო გაწვევა დასრულდა და საშემოდგომო გაწვევის საკითხი შეიძლება დღის ეს რიგში დაგარიყო მხოლოდ აგვისტოს ფარგლებში და ბრძანება საერთოდ არ იყო საჭირო, არამედ უბრალოდ თავდაცვის სამინისტროს ეთქვას, რომ ეთქვა, რომ ჩვენ განაცხადს არ ვაკეთებთ, აი ბრძანების შინაარსზე გიკითხავთ. საქართველოს თავდაცვის სამინისტრო არ განახორციელებს სამხედრო სავალდებულო სამსახურში გაწვევის მოთხოვნას. ანუ არ მოვითხოვთ, თუ რამეს არ ითხოვთ, უბრალოდ არ ითხოვთ და არ აფიქსირებთ ამას ბრძანებით. ამიტომ ფორმა თავისთავად, დრო და მიდგომა ყოველგვარი განხილვის გარეშე, მე
მიჩენ შტაბეჭლებას, რომ ეს გარკვეულწილად პოლიტიკური ინტერესი იყო გათვლილი. რამდენადაც ქალბატონი მინისტრის პარტია დღეს კოალიციიდან გამოყოფილია, ცალკე გადის არჩევნებში და როგორც ჩანს, ეს გათვლილი იყო იმ წევანდელებზე და მათ ოჯახზე, რომელთა აქვთ ნიჰილისტური დამოკიდებულება სამხედრო საავადმყოფო სამსახურის მიმართ. მე მესმის, მე მინდა წევანდელებს აუხსნა, რომ მესმის, რომ გარკვეული დისკომფორტი არის, მაგრამ ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ჩვენი ქვეყნის თავდაცვა არის თითოეული მოქალაქის მოვალეობა და სახელმწიფომ მაქსიმალურად აქვს გაწერილი კონკრეტული გეგმა, თუ როგორ უნდა მოხდეს ამ დისკომფორტის ერთის მხრივ, ასე ვთქვათ, ამ დისკომფორტული მომენტების მოგვარება და მეორეს მხრივ ქვეყნის თავდაცვის ადეკვატური უზრუნველყოფა. გასაგებია. ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. 20-30 შეკითხვებს ირაკლი სესიაშვილი პასუხობდა. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ გიორგი მანჯავიძის საავტორო რეპორტაჟი. ოციოცდაათი პირდაპირ ეთერში ბრუნდება. ცენტრალური და მინისადგურები, რამდენიმე ლიანდაგიანი რკინიგზის ხაზი, სარკინიგზო კვანძები, სატვირთო და სამგზავრო ვაგონები, დეპო და საკუთარი მინი ელმოვამშენებელი ქარხანა. აქ ყველაფერი ისეა, როგორც ნამდვილ რკინიგზაში. ჯონი თავარტკილაძის მიერ 13 წლის ასაკში შექმნილი მინი რკინიგზა უკვე 14 წელია შეუფერხებლად მუშაობს. ის უსმენს ბეთჰოვენს, წერს მუსიკას, მუშაობს ახალ გამოგონებებზე. ბევრი იდეა აქვს და ოცნებობს მათ განხორციელებაზე. ნახეთ გიორგი მანჯავიძის, ლაშა მამულაშვილის და ლაშა ნატროშვილის საავტორო რეპორტაჟი ახალგაზრდა გამომგონებლის მიერ შექმნილი მინიატურული რკინიგზიდან. მატარებელი 622 თბილისი ბათუმი გადის პირველი ლიანდაგიდან. სანამ ამ მინერკინიგზის ავტორს გაგაცნობთ, მანამდე თავად რკინიგზის შესახებ მოგიყვებით. აქ ყველაფერი ისეა, როგორც ნამდვილ რკინიგზაში. ეს ჯონი თავარტკილაძეა. ის ახლა 27 წლისაა. მის სახლში მატარებელი 14 წელია შეუფერხებლად მუშაობს. ის 6 კილომეტრ საათის სიჩქარით მოძრაობს. 22 პირობით სადგურში ჩერდება და ოთახში 415 წრე უნდა გაიაროს, რომ თბილისი-ბათუმის რეისი სრულად შეასრულოს. ამ ყველაფერს კი 7 საათი სჭირდება. თბილისიდან ბათუმის მიმართულებით, როდესაც დაიძრებოდა ჩვეულებრივი სამგზავრო შემადგენლობა, ამ დროს ჩემი მოდელი სამგზავრო შემადგენლობაც იწყებდა მოძრაობას. ის რომ აჩერებდა სადგურ ცხეთაში 20 წუთის მერე, ჩემი 20 ჯერ შემოვლიდა ოთახში წრეს და გააჩერებდა. პირველად მინერკინიგზის შექმნა 13 წლის ასაკში დაიწყო. წლების შემდეგ თავისი ნახელავი დახვეწა და უკვე საბოლოო სახე მისცა. ცენტრალური და მინისადგურები, რამდენიმე ლიანდაგიანი რკინიგზის ხაზი, სარკინიგზო კვანძები, სატვირთო და სამგზავრო ვაგონები, რამდენიმე მოდელის ელმავალი, დეპო და საკუთარი მინი ელმავალმშენებელი ქარხანა, სადაც ელმავლებსა და ვაგონებს სარემონტო სამუშაოებს უდარებს. ყველა დეტალი, რასაც რაც ეხება მოძრავ სხეულებს, ელექტრომატარებლებია, ელმავლებიან, რაც მოძრაობს ჩემ კინიგზაზე, ყველა დეტალი მაქვს ჩემი ხელით შექმნილი. თავის ასე ვთქვათ, ლიანდაგიან მოძრაობიანა. მხოლოდ და მხოლოდ ჩემი ხელით შექმნილი არა მაქვს მიკროსქემა, ანუ კომპიუტერული პროცესორი, რომელიც უზრუნველყოფს მატარებელთა მოძრაობას. ამბობს, რომ რკინიგზის სამოდელში ერთ-ერთი ქართველი ბიზნესმენი $100,000 თავაზობდა. შეთავაზებები ჰქონდა უცხოეთი დანას, თუმცა ყველა მათგანი უარით გაისტუმრა. ეს პიროვნება მთავაზობდა $100,000 და თავის მანქანას, Toyota Prado-ს. მაშინ Toyota Prado საკმაოდ ძვირადღირებული მანქანა იყო, მაგრამ მე არ დავთანხმდი აი ჩემ საავტორო უფლების გამო, რადგან არავითარ შემთხვევაში არ გავყიდი. სანამ ცოცხალი ვარ, ეს ჩემი ნაშრომი ჩემთან სახლში უნდა იყოს. მანქანაობაზე 3 წლიდან ოცნებობს. მატარებლების მიმართ ინტერესი და სიყვარული სწორედ ამ ასაკში გაუჩნდა. მაშინ ელმავალი პირველად ზესტაფონის სადგურში ნახა. საერთოდ რკინიგზის სიყვარული დამეწყო ზესტაფონის სადგურიდან 3 წლის ასაკში, როდესაც პირველად დავინახე მატარებელი. ელმავალი იყო, ისიც მახსოვს, მოდელიც მახსოვს, იყო ველ 10. გამოვეპარე დედაჩემს, დავდექი სადგურში და სანამ ამატარებელმა არ გაიარა, მანამდე უყურებდი და
ზუსტად მაგ მომენტიდან ქონდა ერთი აზრი, რომ მე უნდა გამოსულიყავი ელმავლის მემანქანი. ბავშვობის ოცნება წლების შემდეგ ნაწილობრივ აუსრულდა. ჯონი დღეს ნამდვილ რკინიგზაში მუშაობს. ის მემანქანის თანაშემწია და ელმავლის მემანქანეობამდე სულ ცოტა აკლია. ჩემი რკინიგზის მართვა და ნამდვილი ელმავლის მართვა ერთმანეთს ნამდვილად არ აგავს, იმიტომ რომ როდესაც მე ელმავალზე ვზივარ და მატარებს მართავ, უზარმაზარი პასუხისგებლობა მაქვს. და როცა ჩემ რკინიგზას მართავ, ეს მხოლოდ სიამოვნება არის ჩემთვის, მეტი არაფერი. ელმავლის მართვა სიამოვნება არის, რა თქმა უნდა, მაგრამ პასუხისგებლობაც დიდია. მინ რკინიგზა ჯონი თავართქილაძის ერთადერთი გამოგონება არ არის. რამდენიმე წლის წინ თვითმფრინავის მოდელი შექმნა, რომლის ტესტირების დროსაც სოფელი სამი დღე უშუქოდ დარჩა. ქონდა აგრეთვე შექმნილი ტუას 54 რუსული თვითმფრინავის მოდელი, რომელიც კრახით დამთავრდა, მისი ჰაერში აფრენა, სოფლის ტრანსფორმატორს დაეჯახა და სამი დღე სოფელში დენი არ იყო მაგის წყალობით. გეგმები და იდეები კიდევ აქვს. მინი კოსმოსური სადგურით დაწყებული, ახალი ელმავლით დამთავრებული. ყველაზე მეტად კი რკინიგზის მუზეუმის შექმნა სურს. იგივე მინიატურული ზომებით, ონ გაცილებით მეტ მართობზე. აი თანხა და შესაძლებლობა რო იყოს დაფინანსება რომ ქონდეს, ძალიან დიდი ტერიტორიები მაქვს, სადაც ცხოვრობ, რომელსაც არ ვამუშავებ, არაფერში არ ვიყენებ, ავაშენებდი მუზეუმს, იქ შექმნიდი ეხლა რაც მაქვს რკინიგზა 1000-ჯერ უფრო დიდს, უფრო საუკეთესოს და რა ვიცი, თვალისთვის უფრო გასახარს ესე. ჯონი თავართქილაძეზე საუბარს ვერ დავასრულებთ მისი კიდევ ერთი ნიჭის გარეშე. ეს მისი დაწერილი მუსიკაა მისივე შესრულებით. ამბობს, რომ კლასიკური მუსიკის ნიჭი საკუთარ თავში 4 წლის წინ აღმოაჩინა. გამორჩეულად ბეთჰოვენი უყვარს. მანამდე ყველანაირ მუსიკას უსმენდი, ესე ვთქვათ, და ეხლა ამჟამად უკვე ჩემთვის ბეთჰოვენის გარდა აღარაფერი აღარ არსებობს ფაქტიურად. ძალიან დიდი გარდატეხა მოახდინა ჩემ ცნობიერებაში მისმა ნაწარმოებებმა, მისმა ცხოვრება, მისი ბიოგრაფია ფაქტიურად ზეპირად ვიცი. მე ვაფასებ სხვა გენიოსებსაც, მიყვარს მათი ნაწარმოებებიც, იგივე მოცარტი ავიღოთ, იგივე ბახი, მაგრამ ჩემთვის ბეთჰოვენი იქნება მსოფლიოში ნომერ პირველი გენიოსი და სანამ ცოცხალი ვარ, ეს აზრი ყოველთვის იქნება ჩემში. უსმენს ბეთჰოვენს, წერს მუსიკას, მუშაობს ახალ გამოგონებებზე. ბევრი იდეა აქვს და უცნობებს მათ განხორციელებაზე. ისის რომ მალე ელმავლის მთავარი მემანქანი გახდება. მანამდე კი როგორც მემანქანის თანაშემწეს, მომდევნო რეისი აქვს ხაშურის მიმართულებით. დიდ ელმავლას ამისთვის დაახლოებით 2 საათი დასჭირდება. ჯონის მატარებელს კი 100 წლი. ასეთი იყო 27 ივნისის 20:30. ყოველ დღე 24 საათის განმავლობაში რეპორტაჟების და დღის ყველა სიახლის ნახვის საშუალება გაქვთ საინფორმაციო სააგენტო 20:30-ის გვერდზე 20:30.news. ხვალიდან 20:30 სტუდიაში მაგაცინცაძე დაბრუნდება. მე გემშვიდობებით, მშვიდობას და წარმატებებს გისურვებთ.